ბედნიერი და წარმატებული პარასკევი ყველას თბილისში 8 საათი სრულდება. მას ტრადიციულად 5 არა უკვე 4 წუთი უკლია. მე გიორგი ისაკაძე ვარ და ვიწყებთ საქმიან დილას Pirveli-ზე. სავალუტო ფონდის დასკვნაში, რომელიც გუშინ წინ გვიან საღამოთი გამოქვეყნდა, სულ უფრო საინტერესო დეტალებს ამოიკითხავთ თუ გრჩება დრო, რომ მას ჩაუждეთ, თან ამოიკითხავთ ამას ნებისმიერ ენაზე, მაგალითად ხელისუფლებამ უნდა შეზღუდოს მიმდინარე ხარჯების ხელფასების ზრდა, გაუმჯობესოს სოციალური პროგრამების მიერ მიზნობრივი ჯგუფების წვდომაში ამციროს სუბსიდიები და სახელმწიფო საწარმოებისთვის კაპიტალის მიწოდება. გარდა კრიტიკული მინიშნებებისა, სავალუტო ფონდი ღიად აცხადებს, რომ მხოლოდ მიესალმება მთავრობის მიერ მაღალ პრიორიტეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ხარჯვას, საჯარო ინვესტიციების მართვის უკეთესი ჩარჩო მიეხმარება ხელისუფლებას უკეთ განაგონ საჯარო ფინანსები. ხელისუფლების განზრახვა იმის შესახებ, რომ სრულყოფილად შეაფასონ და დააკვირდნენ ფისკალურ რისკებს, უნდა აისახოს 2018 წლის ბიუჯეტის ფისკალური რისკების დანახში. გამარტავენ IMF-ის ოფისში. თუმცა ამ პროლოგის ნაწილად ეს ამბავი კი ნამდვილად არ מחარებს. ბოლო თვეები თამდევი ნაწილი გახდა ფასების მკვეთრი ზრდა, ინფლაცია და ზოგადად არსებული სიღარიბეს დონე, რასაც თავის გამოსვლებში სახელისუფლებო წარმომადგენლებიც აღნიშნავენ. აი რონდელის ფონდმა გამოაქვეყნა კვლევა, რომელიც საინტერესო დასკვნის საფუძველს იძლევა და ისიც. ქრონიკული სიღარიბის დონე საქართველოში 2013-16 წლების პანელური მონაცემებით სტაბილურად 4% იყო, რაც 6-7% პროცენტული პუნქტით ნაკლებია 2009-11 წლის მაჩვენებელთან შედარებით. რონდელის ფონდის კვლევის სიღარიბე და შემოსავლების უთანაბრობა საქართველოში შედეგებით სიღარიბის მაქსიმალური დონე 2010 წელს დაფიქსირდა, როდესაც მისმა ზღვარმა ქვეყანაში 29% შეადგინა, ხოლო მინიმალური 2016 წელს 13.8%. ამასთან კვლევის თანახმად ქალაქად სიღარიბის დონის შემცირების ტენდენცია 1.3 ჯერ უფრო ძლიერი იყო, ვიდრე სოფლად. კვლევის მიხედვით მთლიანი სახსრები, საუბარია ფულაძეც და არაფულაძეც, 2016 წელს ერთ სულზე საშუალო თვეში 329 ლარის დონეზე იყო. მთლიანი შემოსავლები, ანუ აქ შედის ფულის ესხები, დანაზოგები გამოყენების გარეშე და თავად შემოსავლები, გახდა თვეში 293 ლარი. ხოლო ფულადი შემოსავლებით, ანუ ტრანსფერები, თავად ფულადი შემოსავლები კი 267 ლარი ცხადია. ერთ სულზე მინიმალური შემოსავლები ქალაქად, როგორც წესი, მაღალია სოფელთან შედარებით და იგი თვეში 331 ლარი იყო, ხოლო სოფლად 257. ამდენად ქალაქად ერთ სულზე მთლიანი შემოსავლები 30%-ით აღემატება სოფლად ანალოგიურ მაჩვენებელს. რეგიონების მიხედვით შემოსავლების დონე ყველაზე მაღალია თბილისში, ნუ გეხამუშებათ რეგიონების ჩამოთვლა თბილისით რო დავიწყე, ასეა ეს. 2016 წლის მონაცემებით ის 379 ლარს შეადგენდა ერთ სულზე თვეში. აჭარასა და გურიაში ერთ სულზე მთლიანი შემოსავლები დაახლოებით 271 ლარი იყო. სამეგრელო, იმერეთში, რაჭა-ლეჩხუმში და სვანეთში კი ერთ სულზე შემოსავლები 298 ლარი იყო, ესეც 2016 წლის მონაცემები. აი ქვემო ქართლში, სამცხე-ჯავახეთსა და სამცხე-ჯავახეთში კი 2016 წელი 225 ლარი გახდა. დაგვრჩა შიდა ქართლი, კახეთი და მცხეთა-მთიანეთი, სადაც 2016 წელს ერთ სულზე ნომინალური მთლიანი შემოსავლები 251 ლარი იყო. სხვა შორის კვლევის მიხედვით მთლიანი სახსრების ზრდის ტემპი რამდენადმე აღემატება მთლიანი შემოსავლების ზრდის ტემპს, რაც განკარგვად რესურსებში სესხლის ზრდად მნიშვნელობაზე მეტყველებს. დაუბრუნდეთ სავალუტო ფონდის თემას. საქართველოს მთავრობის მიერ გაცხადებული ეკონომიკის განვითარების 4-პუნქტიანი გეგმა სრულ თანხმედრაშია იმ პარამეტრებთან, რომელსაც საქართველოს სავალუტო ფონდი უყენებს. ასე გამოეხმაურა ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე საერთაშორისო სავალუტო ფონდის გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით მხარდაჭერილი საქართველოს პროგრამის
პირველი მიმოხილვის დასრულებას ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ მხარი დაუჭირა საქართველოს სამწლიანი პროგრამის პირველი მიმოხილვის დასრულებას ფორმალური სხდომის ჩატარების გარეშე და ამ მიმოხილვის დასრულებისთანავე საქართველოსთვის ხელმისაწვდომი ხდება 30 მილიონი SDR-ი, ეს დაახლოებით 42.400.000 დოლარი გახლავთ. და სავალუტო ფონდს და საქართველოსთან მიმართებაში მიმოხილვის მის ბოლო ნაწილს კიდევ არაერთხელ დაუბრუნდებით, ჩემთვის და ბიზნეს მედია საქართველოს გუნდისთვის ძალიან ბევრ საინტერესო რესპონდენტთან ერთად. მანამდე კი მეტი დეტალების სიახლეზე, რომელიც ჯერ კიდევ ეკონომიკის მინისტრობისას გარანტირებულ გადაწყვეტილებად დღესაც უკვე შინაგან საქმეთა მინისტრმა გააჟღერა. 2018 წლის 1 იანვრიდან საქართველოში ავტომობილებისთვის სავალდებულო ტექნიკური დათვალიერება ამოქმედდა, ეს ვალდებულება არ ეხება ყველას. მაგალითად, პატარა მოცულობის ძრავის მქონე ავტომობილებს, უფრო კონკრეტულად, სამს ქვემოთ ძრავის მქონეებს, მაგალითად, 3.0 ძრავის მქონეებს, მაგალითად, გუშინ როგორც გავარკვიე, ანას ავტომობილის რეგისტრაციის თვეა მარტი, შესაბამისად ტექნიკური დათვალიერების გავლა მან 2018 წლის მარტამდე უნდა მოასწროს. ანუ ალბათ მივხვდით, რომ საკმაოდ მცირე არის ამ მანქანის მოცულობა. თუმცა ანალოგიური პრინციპი მოქმედებს დიდძრავიან მანქანებზე ოღონდ 2018 წლიდან. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სულ 2 კვირაში ეტაპობრივად იწყება გარკვეული კატეგორიებისთვის ტექდათვალიერების გავლის ეტაპები. აი მაგალითად ჩამონთვალე ესე გავაკეთე 2018 წლის 1 იანვრიდან სამგზავრო და სუბუქი სატვირთო ავტომობილებისთვის 2018 წლის 1 ივლისიდან იურიდიული პირებისა და სახელმწიფო უწყებების საკუთრებაში არსებული ავტომობილებისთვის 2018 წლის 1 ოქტომბრიდან მანქანებისთვის რომლის ძრავაც სამს აღემატება, რომლის ძრავიც აღემატება ეს არ ვიცი, უფრო ალბათ 3 და 0 ესე უნდა ითქვას, ესე არის წესი 3 და 0 კუბატურა, თუ რა, კი ბატონო, 3 და 0 იყო. 2019 წლის 1 იანვრიდან ყველა ავტომანქანისთვის სავალდებულო ხდება ტექდათვალიერება, ანუ პირადი მოხმარების სამგზავრო ავტომობილების მეპატრონებით ძირითადი ნაწილებით იდეაში მოქცეულები არიან ამ მეოთხე კატეგორიაში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხი, რას შეამოწმებენ სპეციალურ ცენტრში და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს თქვენი ავტომობილები. მუხრუჭი ჩვენიერია. ახლა ნახავთ გრაფიკაზე. მუხრუჭი, საჭის მართვის სისტემა. აი მე-6-ზე უფრო მეგონა რომ იქნებოდა ეს. ხილვადობა, მეოთხე ფარები, ღებძულა, შასი და მისი შემადგენლები და გამონაბოლქვი. რამდენი უნდა გადავიხადოთ? სუბუქი ავტომობილების 60 ლარი, სატვირთო და სამგზავრო ავტომობილებისთვის გადასახადი იქნება 100 ლარი და აი რა ხდება მაშინ თუ პირველ ჯერზე ვერ გაიარა თქვენმა მანქანამ ტექდათვალიერება და პირობითად 7-დან 1 ან 2 კრიტერიუმი ვერ დააკმაყოფილა, 1 თვის განმავლობაში თქვენ გამოსწორების შანსი გაქვთ საკუთარი თავის არა ავტომობილის. მეორედ მხოლოდ ის პირველი ან მეორე კრიტერიუმი, ანუ რომელიც ჩავარდა, ასე ვთქვათ, შემოწმდება, რის გამოც მანქანამ ტექდათვალიერება ვერ გაიარა და თანხის ხელახლა გადახდა არ მოგიწევთ. თუ ავტომობილის ასაკი 8 წელს აღემატება, მისი ტექნიკური შემოწმება ყოველწლიურად სავალდებულო იქნება გამოშვების თარიღიდან 4 წლის შემდეგ და შემდეგ ყოველ 2 წელიწადში ერთხელ ესეც სავალდებულო გახდება და არის. კიდევ ერთი საკითხია ის მოთხოვნები, რომელიც თავად პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ცენტრების მიმართ არსებობს. ეს დაინტერესებს მათ, ვინც არის უკვე ამ ბიზნესში, ან მე ვიცი, რომ საკმაოდ დიდია დაინტერესება საქართველოში ამ ბიზნესით, როგორი უნდა იყოს შენობა, სადაც ტექდათვალიერება ჩატარდება. ეხლა უკვე ამ ბიზნესმენების ყურადღებასაც მივიპყრობ საქმიანი დილის კიდევ ერთი კატეგორიის მაყურებლების
ის უნდა იყოს დამოუკიდებელი სხვა შენობებისგან, არ უნდა იყოს ჩართული რომელიმე ბიზნესში, რომელიც იქნება ინტერეს და კონფლიქტის შემცველი საქმიანობა. მაგალითად, სერვისი ნაწილების გაყიდვა. და რაღაცა ამ დაგვარი და თამდები. ის აღიჭურება ვიდეო კამერებით, მოეწყობა მომხმარებელთა მოსაცდელი კომფორტული სივრცე, აიგრძალება ნაღდი ანგარიშსწორება. გარდა იმისა, რომ აღჭურვილობა უნდა იყოს საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისი, კიდევ რით უნდა იყოს უზრუნველყოფილი ცენტრი. აგერ, პატივცემულო ბიზნესმენებო, შემოწმება განხორციელდება მხოლოდ კომპიუტერული ტექნიკით და მონაცემების შეინახება ერთიან ელექტრონულ ბაზარში. ამ ბაზარში ინსპექტირების შედეგები ხელმისაწვდომი იქნება საპატრულო პოლიციისთვის, მომსახურების სააგენტოსთვის, აკრედიტაციის ცენტრისთვის და სახმელეთო ტრანსპორტის ადმინისტრაციისთვის. მნიშვნელოვანია პერსონალი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს პროფილური კვალიფიკაციის, ამისთვის ჩამოყალიბებულია ტრენინგის, კვალიფიკაციის მინიჭების და კვალიფიკაციის პერიოდული კონტროლის მექანიზმი. მოკლედ ძალიან საინტერესო პრეზენტაცია და ტაიმლაინი გაიწერა ტექდათვალიერებასთან დაკავშირებით და ეს 3-დან 0-ს ეხება თუ მინუსებში გავალთ ამ თემაზე, თუ პლუსებში ამ თემაზე გვეყოლება სტუმრები. თემები ეკონომიკაზე და ბიზნესზე არც ერთ ეტაპზე გვაკლია. ბიზნეს მედია საქართველოს გუნს, ამიტომ დიდი ენთუზიაზმით ვართ შემოგთავაზოთ სულ განახლებული პროექტები, იდეები და ფორმატები სატელევიზიო, ციფრულ, ბეჭდურ თუ სხვა ფორმატებში, რაც თქვენს ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვან შემფასებელს და პირველის მაყურებელის ცნობადობას და ინტერესს მხოლოდ აამაღლებს ისეთი თემების მიმართ, როგორც ბიზნესი და ეკონომიკაა. წინ სუპერ საინტერესო 3 საათი გველის. დეკემბერს დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. დოროტა დლოუჩისულიგა, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის პოლიტიკის პრესის და ინფორმაციის ხელმძღვანელი. ელზა ჯგერინაია ჯანდაცვის სამინისტროს შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ალექსანდრე რევაზიშვილი, Apple City-ს მარკეტინგის მენეჯერი და გენერალური მენეჯერი ბაჩო ბიბილაშვილი. თათაქსაურელი ზურაბწერეთის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის დირექტორი, გამოფენების ორგანიზაციის და პიარის დარგში. იგალ ალიაშვილი საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე და ნატა ბუაჩიძის სტუდიის დამფუძნებელი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. ხუთმეტმა კერძო კომპანიამ განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაცია დააფუძნა. საქართველოში წარმოებული ზეთისხილის ექსპორტზე გატანა იგეგმება. საქართველოს მთავრობამ ხილის წვენის და ადამიანის მოხმარებისათვის განკუთვნილი სხვა მსგავსი პროდუქტების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი მიიღო. აუქციონებზე გაყიდული ყველაზე ძვირად ღირებული ტილოს, ლეონარდო და ვინჩის, მსოფლიოს მხსნელის, ახალი მფლობელი საუდის არაბეთის ნაკლებად ცნობილი პრინცი გახდა. იტყობინება New York Times-ი გარიგების დოკუმენტებზე დაღმობით. გამოცემა აღნიშნავს, რომ პრინცი ბადერ ბენ აბდულა ბენ მოჰამად ბენ ფარხან ალ-საუდი არ მოიაზრებოდა ხელოვნების ნიმუშების კოლექციონერთა შორის. რატო გამახსენდა ამ პრინცთან დაკავშირებით მაინდა-მაინც ჩვენი ანალიტიკოსები რევაზ ნასიძე და ბექა შარაშიძე არ ვიცი. ეთყობა მისი სახელის გამო, თორე ნაკლები ცნობადობა ახლა საქართველოში აქტიურად ამ ორი ადამიანის ანალიტიკის ამარავართ ყოველდღიურად, იმიტომაც არის კარგად ჩვენი საქმე და ლარისაც. ანა ლაპიაშვილს მივესალმები, დილამშვიდობის ანა. დილამშვიდობის გიორგი. რა ძალიან საინტერესო ამბავი იყო მსოფლიოს მხსნელთან დაკავშირებით. ქრისტეს ეს პორტრეტი, რომელმაც ყველა რეკორდი მოხსნა. და ყველა ყურადღება მიიღო. ხო, აბა რა იქნებოდა ახლა? და არ ვიცოდით შენ ხომ არა გაქვს პასუხი იმ კითხვაზე, რაც მე ვთქვი, რატო გამოიწვია ნაკლებად ცნობილი პრინცის დასახელებამ ჩემი ასოციაცია იმ ბადერ ბენ აბდულა ამის გამო შეიძლება გაგახსენდეს ადამიანები ვინ ჩვენთვის სავალუტო მიმოხილვას და ანალიტიკას ამზადებენ? იქნება ვინმე მესამე ანალიტიკოსი, რომელიც ამ კითხვაზე უფრო კომპეტენტურ პასუხს მოგცემს გიორგი. თუმცა რაც შეეხება თავად ნახატს, მისი მფლობელის ვინაობა აუქციონის დღიდან იყო საინტერესო. რეკორდული თანხა გადაიხადეს და ნამდვილად ბევრი
რიგი საკითხის გარდა სწორედ მისი მფლობელიც იყო ყველას ყურადღების ცენტრში და რა თქმა უნდა ინტერესის საგანი. New York Times-მა კი გაარკვია, რომ ტახტის მემკვიდრის ამ პრინცის მეგობარი გახლავთ და პარტნიორი და კრისტის სააუქციონო სახლმა, სადაც დავინჩის სტილო 450,300,000-ად გაყიდა, განაცხადა, რომ ქრისტეს პორტრეტი აბუ-დაბის ლუვრში გამოიფინება. ესეც ერთი საინტერესო დეტალია, ალბათ ამ საგამოფენო სივრცის შესახებ ახსოვს ჩვენს მაყურებელს ინფორმაცია, როდესაც აბუ-დაბიში განაცხადეს, რომ მათ სურდათ მთელი მსოფლიოსთვის ეჩუქებინათ რაღაც განსაკუთრებული და შექმნეს მუზეუმი, რომელიც ნამდვილად გამორჩეულია და თუ არ გახსოვთ, შეგიძლიათ ინტერნეტში მოიწიოთ ის გარემო, რაც აბუ-დაბიში სტუმრობისას დაგხვდებათ. ნამდვილად საინტერესო მუზეუმი. აი, რაც შეეხება ბიზნეს და ეკონომიკის სიახლეებს, ოღონდ საქართველოდან ამას სულ რამდენიმე წამში გაგაცნობთ. კერძო კომპანია მთავრობასთან საქართველოში განახლებადი ენერგიის განვითარების შესახებ ერთი ხმით ისაუბრებს. კომპანიებმა შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის პროექტის მმართველობა განვითარებისათვის G4G-ს აქტიური მხარდაჭერით საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაცია დააფუძნეს. ამ ასოციაციის ძირითადი მიზნებია განახლებადი ენერგიის სექტორში საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესება, ენერგიის წყაროების განვითარების პოპულარიზაცია, ელექტროენერგიის ბაზრის განვითარება, კონკრეტული გამჭვირვალე და სამართლიანი ელექტროენერგიის ბაზრის წესების შემუშავების ხელშეწყობა, დარგის განვითარების ხელშეწყობის მიზნით წინადადებებისა და რეკომენდაციების შემუშავება და ქვეყნის ენერგეტიკული პოლიტიკის და სტრატეგიის, ასევე დარგის ტექნიკური სტანდარტებისა და რეგლამენტების შემუშავებისა და დანერგვის პროცესში მონაწილეობის მიღება და აქტიურად ჩართვა. კომპანია ქართული ზეთისხილი კი საქართველოში წარმოებული პროდუქციის ექსპორტზე გატანას აპირებს. საწარმოს მფლობელის გიორგი სვანიძის განცხადებით, ქართული ზეთისხილის პროდუქცია ადგილობრივ ბაზარზე პოპულარობით უკვე სარგებლობს და უახლოეს მომავალში კომპანია უკვე პროდუქციის ამერიკაში, ევროპაში, ამიერკავკასიის და დსთ-ის ქვეყნებში ექსპორტს აპირებს. ზეთისხილის საწარმოში ულტრათანამედროვე ტექნოლოგიებია დანერგილი, რაც უმაღლესი ხარისხის კონკურენტუნარიანი ქართული პროდუქციის წარმოების შესაძლებლობას იძლევა. საწარმოს წარმატება სეზონზე რამდენიმე ასეული ტონა ზეთისხილია, მარინადის და ექსტრა ვირჯინის უმაღლესი ხარისხის ზეითუნის ზეთის წარმოების შესაძლებლობას ქმნის ეს ყველაფერი. კომპანიამ სიღნაღის რაიონში ზეთისხილის მოსავლის აღება უკვე დაიწყო, ფაქტობრივად ცველის მეორე ეტაპია კახეთში. საქართველოს მთავრობამ კი ხილის, წვენის და ადამიანის მოხმარებისთვის განკუთვნილი სხვა მსგავსი პროდუქტების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი გუშინ მიიღო. ეს რეგლამენტი სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ ევროკომისიის ვალდებულებისა და მოთხოვნების შესაბამისად შემუშავდა, რომელიც მის მიმართ არსებობდა. რეგლამენტი პროდუქტებისათვის წარმოების, გადამუშავების და დისტრიბუციის ეტაპებზე რეგულირების ერთიანი პრინციპების განსაზღვრას და მომხმარებელთა უფლებების დაცვას გულისხმობს. რეგლამენტი ადგენს მოთხოვნებს ამ პროდუქტების ბაზარზე განთავსების პირობების შესახებაც, ასევე აკონკრეტებს მარკირებისა და ეტიკეტირების შესახებ ბიზნეს ოპერატორის ვალდებულებებს. მაგალითად, რეგლამენტის თანახმად, თუ ხილის ნექტარში შაქარი ბუნებრივად არსებობს, ეტიკეტზე უნდა განთავსებული იყოს შესაბამისი ინფორმაცია და ასე შემდეგ. ლანჩხუთისა და ლანჩხუთის სოფლებზე გამავალი ავტომობილის მშენებლობისათვის კი საავტომობილო გზების დეპარტამენტი ეძებს კონტრაქტორს. სამშენებლო კომპანია საერთაშორისო ტენდერით უნდა შეერჩეს. სამუშაოების განხორციელება კი 2018-2020 წლებში უნდა მოხდეს. სატენდერო დოკუმენტაციის სრული პაკეტის შეძენა სატენდერო მოსაკრებლის 200 ლარის გადახდის შემდეგ არის შესაძლებელი. აი, წინადადებების წარდგენის საბოლოო ვადა კი 5 თებერვალი და 16 საათია. დღეს სასტუმრო რედისონის ახალ საკონფერენციო სივრცეში ბიზნეს დაჯილდოება უნდა შედგეს. პროექტს ჯეოსელთან ერთად ახორციელებს TBC ბანკი. შაშან საუკეთესოები 523 კომპანიიდან შეირჩა. წელს კიდევ უფრო ფართო იყო არჩევანი და მათ ნაწილს საქმიანი დილის მაყურებელი იცნობს. წლის მცირე ბიზნესის ნომინაციის გამარჯვებული White Studio, ინოვაციური ბიოქი ფარმა, ტურისტულის ბარბარე, წლის საუკეთესო პროდუქციის ბადაგრი და ხალხის რჩეული King საქართველო იყვნენ. ნახოთ ვინ იქნება წელს გამარჯვებული და რა თქმა უნდა ამის შესახებაც ბიზნეს მედია საქართველო აუცილებლად მოგაცვით ინფორმაციებს.
სტარტაპებს წარმატებამ და კიდევ ერთი სტარტაპი უნდა გაგაცნოთ. აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებმა გადაწყვიტეს, რომ ვაშლის ჩიფსები აწარმოონ. სწორედ ამ იდეისათვის მათ პირველი ადგილი მოიპოვეს კონკურსზე Smart-up Georgia და 5000 ლარის დაფინანსებაც მიიღეს. მოგვიანებით სტუდენტური ინოვაციების პროგრამის ფარგლებში TS ფონდის გამოცხადებულ კონკურსში მიიღეს მონაწილეობა და 10000 ლარი დაფინანსდნენ. მოკლედ ამ თანხის დახმარებით ისინი შეძლებენ, რომ საკუთარ იდეაზე დაფუძნებული სტარტაპი შექმნან და პირველი ქართული ვაშლის ჩიფსები აწარმოონ. ამ პროექტის მონაწილეები მეოთხე კურსის სტუდენტები არიან. საბოლოო გამარჯვება კი სტარტაპ საქართველოს პროექტში მიიღეს. დეტალები შეგვიძლია ივი ლონგურაშვილის სიუჟეტში ვნახოთ. ქართული ვაშლის ჩიფსების დაბადების ადგილი გორის რაიონის სოფელი დიცია. აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებმა ვაშლის ჩიფსების წარმოება დაიწყეს, რომელიც ქართულ ბაზარზე რამდენიმე კვირაში გამოჩნდება. კითხვა გაჩნდა უბრალოდ რომ რატო არ შეიძლება იყოს ვაშლის ჩიფსი თუ არის სხვა რაღაც იქიდან გაჩნდა ეს ყოფილი და მე უკვე გუნდთან ერთად ამ იდეის განვითარება მოხდა სხვათა შორის დიდი წვლილი შეიტანა აგრარულ უნივერსიტეტმა იმიტომ რომ ლექტორების დახმარება იქნება თუ ისეც ფინანსური და ტექნიკური დახმარება საკმაოდ დიდი გაგვიწია უნივერსიტეტმა. შემდეგში უბრალოდ იყო რამდენიმე კონკურსი და ეს ეტაპები და დღესდღეობით მოვედით აქამდე. სტარტაპ საქართველოს ეს პროგრამა რაც არის გადასარევი პროგრამა ვთვლი იმიტომ რომ 100000 ლარი სრულიად საკმარისია იმისთვის რომ თითქმის ნებისმიერი იდეიდან მე შექმნა პროდუქტი და მიიტანო მომხმარებლამდე. ჩვენ შემთხვევაში ეს ყველაფერი ესე მოხდა და რა სტარტაპ საქართველოს ალბათ ამ დღესდღეობით ცოტა ეს ყველაფერი ბევრად უკან იქნებოდა. პირველ ეტაპზე წარმოებული ვაშლის ჩიფსების რაოდენობა თვეში დაახლოებით 5000 პაკეტი იქნება და თბილისში რამდენიმე სუპერმარკეტში გადანაწილდება. მათი თქმით, საქართველოს ბაზარზე ვაშლის ჩიფსებით დაინტერესება დიდია. ძალიან მოხარულები ვართ, რომ სოფელდიჩი გაიხსნა ჩიფსების ქარხანა. ჩიფსების ქარხანაში ვამზადებთ ვაშლისაგან, უმაღლესი ხარისხის ვაშლისაგან აი ასეთ ჩიფსებს, რომელიც არ შეიცავს არავითარ დანამატებს და არის ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მზადდება. ძალიან ყოფილები ვართ და მადლობლები ვართ ამ სამი ახალგაზრდისგან, რომ ასეთი საწარმო გახსნა და დაასაქმებენ სოფლის მაცხოვრებლებს. ამ პროდუქტის დასამზადებლად ვიყენებთ უმაღლესი ხარისხის ვაშლს, ეს არის კეხურა, აიდარიდი, წითელი ვაშლი არის გამოყენებული. არავითარი დანამატები არ აქვს, არის ეკოლოგიურად სუფთა და მაღალხარისხიანი. გუნდი სამომავლოდ ვაშლის ჩიფსების ექსპორტზე, გატანასა და წარმოების გაფართოებასაც გეგმავს. ბიზნეს იდეების კონკურსზე გამარჯვებულ ჩიფსების საწარმოში სტარტაპ საქართველოს პროექტით 100000 ლარის ინვესტიცია ჩაიდო. დოლარი გამყარდა 2 ლარი და 70 თეთრი ღირს, ევროს ფასი 3 ლარი და 18 თეთრია. ლირას 70 თეთრად ფასობს და ფუნტის საყიდლად მე მოპატიეთ 3 ლარი და 62 თეთრი დაგჭირდებათ. 2017 წლის ნოემბერში წინა თვესთან, ოქტომბერთან შედარებით, საქართველოს ეროვნული ბანკის უცხოური სავალუტო რეზერვები 44 მილიონი დოლარით, ანუ 1.6%-ით გაიზარდა. ბოლო 1 წელიწადში უცხოური ვალუტის რეზერვები 203 მილიონი დოლარით, ანუ 8%-ით არის გაზრდილი. 2013 წლის ოქტომბრის ბოლოდან, როდესაც ლარის კურსის გაუფასურების პირველი ნიშნები გამოჩნდა, 2017 წლის ნოემბრის ჩათვლით, სავალუტო რეზერვები მთლიანობაში 100 მილიონი დოლარით, 3.5%-ით არის შემცირებული. მოკლედ, ჩვენი ქვეყნის რეზერვები 2017 წლის 30 ნოემბრის მდგომარეობით შეადგინა 2 მილიარდ 800 მილიონი დოლარი. ეს არის 30 ნოემბრის მდგომარეობით. აქედან 2 მილიარდი დოლარი ფასიან ქაღალდებშია განთავსებული, 785 მილიონი დოლარი კი ნაღდი უცხოური ვალუტა, ანუ ფული და დეპოზიტებია. ამინდის პროგნოზის დროა. საქმიან დილაში თან პირველი შეურადმყოფელი სრულიად თოვლი მოვიდა თბილისში. ესეთი იცის, დანარჩენი კიდე რა იცის. თბილისსა და საქართველოს სხვა რეგიონებში ამინდმა, მოდი დავთქმეთ მისი პროგნოზით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
დღის განმავლობაში დედაქალაქში თოვლი კიდევ თუ იქნება, ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ უმეტესად წვიმაა გამოცხადებული, მაგრამ სხვა რეგიონებს და ქალაქებს პრინციპში ამ მიმართულებით არ უჭირთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში კვლავ შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი და უმეტეს რაიონში იქნება ნალექი, მთაში თოვლის სახით, მაღალ მთაში კი თან ქარბუქიც. ზოგანი ქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. სოხუმში წვიმებს და 5 გრადუსი იქნება, ბათუმშიც წვიმა, ნავარაუდები და 6 გრადუსი, ისევე როგორც ქობულეთსა და ფოთში. ქუთაისში დღის განმავლობაში თოვლჭყაპია მოსალოდნელი და 5 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდშიც ასევე 5 გრადუსი და თოვლჭყაპია, ნავარაუდები, ოზურგეთში კი წვიმებს და 6 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ონში მოთოვს და 2 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, გორში თოვლჭყაპი იქნება და 4 გრადუსი, ცხინვალში 3 გრადუსი და აქაც თოვლჭყაპია დღის განმავლობაში მოსალოდნელი. მარნეულში 4 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და თოვლჭყაპია, ნავარაუდები, რუსთავში 5 გრადუსი და თოვლჭყაპი. აი ახალციხეში მოთოვს და 3 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში თოვლთან ერთად მხოლოდ 2 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში კი მოთოვს და თან -4 გრადუსია დღის განმავლობაში მოსალოდნელი. სტეფანწმინდაში კიდევ უფრო ცივა და -5 გრადუსია ნავარაუდები. თელავში შესაძლოა იყოს მცირე თოვლჭყაპი, მაგრამ აქ დადებითია უფრო ტემპერატურა და 6 გრადუსი იქნება. დედაქალაქს რაც შეეხება, როგორც გითხარით, წვიმა მოსალოდნელი და დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც დღეს მეორე ნახევარში დრო გამოშვებით კიდევ უფრო გაძლიერდება. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 5 გრადუსი იქნება. თუ დათვალე, ამდენჯერ თქვი, თოვლჭყაპი დღევანდელ ამინდის პროგნოზში. 5ჯერ. მოაშორეთ ბავშვები თოვლჭყაპს. შეცადეთ და არის ასეთი ადგილები, არაჩვეულებრივი ადგილები საქართველოში. თბილისის შემოგარენში, სადაც იქნება ნამდვილი თოვლი, მიაშურეთ იმ ადგილებს თქვენი სამუშაო ადგილების შემდეგ და სამუშაო დატვირთვის დასრულებისთანავე შვილებთან ერთად, რომელთაც განსაკუთრებულ ჯანმრთელობას უსურვებთ, ჩვენ შვილებს ყოველსაც, თქვენს კი წარმატებულ დღეს. კიდევ ერთი ამბავი მაქვს თქვენთვის, უფრო სწორად ორი, გავიგერო დღეს საკმაოდ საინტერესო ამბავი აქვს არქიტექტორთა კავშირს, მათაც თურმე დაჯილდოება აქვს და არქიტექტორები ცდილობენ თავიანთ რიგებში რაინდები გამოავლინონ, მაგრამ ამასობაში ბმაში ამ თემასთან გუშინ მოვახერხეთ და TV პირველში შევხვდით Forbes-ის 2017 წლის გამარჯვებულს. აჭარა გრუპის დამფუძნებელს თემურ უგულავას საზოგადოებამ Forbes-ის სოციალური ქსელიდან ეს ამბავი უკვე შეიტყო, თუმცა ღირს აღნიშნავთ, რომ ეს არის მხოლოდ პირობის ნახევარი, რომელიც 10 ნოემბერს მე მივეცი საზოგადოებას, წინ მთავარია. საქართველოს გამორჩეული და საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი, თუმცა ამავე დროს სრულიად უცნობი ბიზნესმენის Forbes-ული პორტრეტის მომზადება წინ გვაქვს, რათა გაცილებით ფართო საზოგადოებამ გაიცნოს ბიზნესმენი, რომელმაც უკლებრივ ყველა და ნებისმიერი მის მიერ შექმნილი ინფრასტრუქტურა, ადგილობრივი თუ ლოკალური თუ უცხოელი სტუმრებისთვის და მასპინძლებისთვის გამორჩეულ მიმზიდველ გემოვნებიან ლოკაციად აქცია. თემურ უგულავას აქტივშია პირველი ქართული ბრენდი, რომელმაც ქართულ ჰოსპიტალიტი სექტორს სრული საერთაშორისო აღიარება მოუპოვა, რუმსია საუბარი. და სხვათა შორის ამ აღიარების დასტურია, ბოლოს უკვე იყო ბიზნეს ინსაიდერის სტატია, რომელიც იუწყებოდა, რომ გავლენიანმა გამოცემამ Monocle თბილისში მდებარე სასტუმრო რუმს საუკეთესო სასტუმროებს შორის დაასახელა. რეიტინგში ჯამში 50 სასტუმრო მოხვდა, რომლის მონახულებასაც გამოცემამ კითხულს 2018 წელს დაბეჯითებით ურჩევს. ქართული სასტუმრო ბრენდის წარმატებაზე ბიზნეს ინსაიდერი წერს, სტატიის ავტორი აღნიშნავს, რომ რეიტინგი შედგენისას პრივილეგია სასტუმროს მომსახურებას, საკვებს და სერვისს მიანიჭა. რუმსის დეკორი, მისი გამორჩეული სამზარეულო და აქცენტი მოსასვენებელ სივრცეებზე სასტუმროს პრესტიჟულ ჯილდოს მოპოვებაში დაეხმარა. წელს გამოცემა. ასეა ეს ამბავი. წარმატებული დღე და თემურ უგულავას შემოსავლებს გისურვებთ ყველას. სულ მალე დაგიბრუნდებით. რეკლამა არის ტელევიზორზე. 10 დეკემბერს ადამიანის უფლებების საერთაშორისო დღეა. კვირეული ერთობლივი პროექტის ფარგლებში ორშაბათიდან ევროგაერთიანების და გაეროს განვითარების პროგრამის ადამიანის უფლებათა
ერთობლივი კამპანიით დაიწყო მომავალ წელს გაეროს ადამიანთა უფლებების უნივერსალური დეკლარაცია 70 წლის ხდება და რამდენიმე დღიანი კამპანიით გვაქვს მცდელობა ამ საიუბილეო თარიღს მომზადებულნი შევხვდეთ დღეს შრომის უფლებაზე უსაფრთხო შრომის უფლებაზე ბიზნესის როლზე ამ ნაწილში და შრომის ინსპექციაზე ვისაუბრებ მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ჩვენი დილის პირველი სტუმრები დოროტა დლოუჩი ზულიგა საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის პოლიტიკის პრესისა და ინფორმაციის მიმართულების ხელმძღვანელი და ყოველ შემთხვევაში ჩვენი მაყურებლისთვის ნამდვილად კარგად ნაცნობი ელზა ჯგერენაია იგი ჯანდაცვის სამინისტროს შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ დილა მშვიდობის დიდი პატივია თქვენი მასპინძლობა ჩვენთან სტუდიაში მთელი ამ კვირის განმავლობაში ძალიან ბევრ სტუმარს ვიღებთ და ძალიან მოხარული ვართ ამ კამპანიაში რომ ჩავერთეთ და მოხარული ვარ თქვენი მასპინძლობის, მაგრამ თავარი რაც გამოარჩევს, რის გამოც მე ვცდილობ რომ პირველი კითხვა ყოველთვის ჩვენ სტუმრებს დაუსვა ამ საკითხთან დაკავშირებით და მინდა რომ დოროტისთან გადავიდე და ელზა მე თქვენთან ამ თემაზე. მთელი ამ ხნის განმავლობაში რამდენად პროგრესირებს ის შეგნება, ის ცნობადობა, ის ინფორმირებულობა საქართველოს მოქალაქეებში, მნიშვნელობასთან დაკავშირებით ადამიანის უფლებებში, გვაქვს თუ არა ეს პროგრესი ხელშესახები და თვლით თუ არა თქვენს, რომ ჩვენ ყოველწლიურად ვიზრდებით და ვიზრდებით პოზიტიურად ამ მიმართულებით და რაც თავარია იზრდება მათ შორის ჩვენი თვით შეგნებაც. Thank you very much and good morning. Happy to be here and ძალიან მოხარული ვარ რომ თქვენს გადაცემაში ვარ და ვსაუბრობ ამ მნიშვნელოვან საკითხზე. მე მჯერა რომ ქართულ მოქალაქეებს აქვს შესანიშნავი თვით შეგნება ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა ეს მაინც დამოკიდებულია განსხვავებულ ასპექტებზე. უმრავლესობა ჯერ კიდევ ფიქრობს რომ ადამიანთა უფლებები დაკავშირებულია პოლიტიკურ უფლებებთან, ხმის მიცემის უფლებასთან, პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობის უფლებასთან არჩევნებში მონაწილეობასთან და ასე შემდეგ. სამუშაო უფლებები ნაკლებად არის გაცნობიერებული ამ ხრივ გარკვეული პრობლემები ჯერ კიდევ არსებობს. ძირითადად იმიტომ რომ ჩვენი აქცენტი გადატანილია ეკონომიკურ განვითარებასა და სამსახურის მოპოვებაზე, შემდეგ კი ამ სამსახურის ხარისხი და ასე ვთქვათ სტანდარტები უკვე მეორე პლანზეა გადაწეული და სწორედ ამის დაწინაურებას ვცდილობ თემაზე გადავალთ, რაზეც თორემ უკვე აღარ ნიშნა, რაც იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა. პირადად თქვენ შევეშვათ ამ შემთხვევაში ჩვენს ოფიციალურ რეგალიებს. თვლით თუ არა პირადად თქვენ რომ მართლა ეს თვით შეგნება ამაღლდა მთელი ამ წლების განმავლობაში, საიუბილეო თარიღებიც გვიახლოვდება და შესაბამისად მნიშვნელოვანი არის განსაზღვროთ, რომ რამდენად გავიზარდეთ მთელი ამ ხნის განმავლობაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ვიტყოდი რომ ამ თემასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, დღითი დღე იზრდება ეს ცნობიერება ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით. ჩვენ ეს გვესმის უკვე სკოლაში, ოჯახში, უკვე სამსახურში, ქუჩაში. რა თქმა უნდა, მატულობს ამაზე დიდი ინტერესი, თუ ჩვენ შრომაზე დავიწყებთ საუბარს, რა თქმა უნდა, იზრდება ამაზე ინტერესი, როგორც დასაქმებულებს შორის, ვინაიდან ის პროგრამა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ, მისი ერთ-ერთი დადებითი პოზიტიური მხარე ის გახლავთ, რომ ის ემსახურება სწორედ ცნობიერების ამაღლებას. სამწუხაროდ დღეს დასაქმებულების დიდი ნაწილი საკუთარი უფლებების შესახებ ინფორმაციას ნაკლებად ფლობენ, არც კითხულობენ შრომის კონტრაქტს, რომელსაც ხელს თავად აწერენ და შემდგომ უკვირთ, რატომ არის ესეთი კაბალური თვითონ ის ხელშეკრულებები. ამიტომაც ნელ-ნელა იზრდება ეს დაინტერესება. რა თქმა უნდა, სამოქალაქო სექტორი თამაშობს ამაშიც დიდ მნიშვნელოვან როლს და თავისთავად სახელმწიფო, რომელიც იმ დღის წესრიგს მიუყვება, რომელიც ჩვენ გვაქვს პრიორიტეტულად. გადავით, დიახ, აი, სწორედ ეს რაც სტუმარმაც ახსენა ასევე. მე მინდა რომ გადავიდეთ. გასაგებია რომ პრიორიტეტი და მე ეს მხოლოდ მახარებს და
გამიხარდებოდა, რომ დეკლარირების გარდა ეს რეალობაში სასახული იყოს, არის ეკონომიკური განვითარება, ბიზნესის მაქსიმალური მხარდაჭერა, ეს ერთმნიშვნელოვნად მხარდაჭერილია, მაგრამ რატომ არ არის და დავესესხები და ვციტირებ ამ შემთხვევაში დოროტას ნათქვამს, რომ რატომ არ არის გაცნობიერებული ეს უფლებები ეს რა არის ბანალურად რომ მიუდგეთ კითხვა არ გვიყვარს ელემენტარულად ჩვენი უფლებების, იმიტომ რომ უამრავი პოსტერია, უამრავი ვებგვერდია შექმნილი, საინფორმაციო კამპანიებია. იდეაში ადამიანებმა თუ პრობლემის წინაშე არ დადგნენ, მათ შეუძლიათ წინასწარი ხელმძღვანელონ უამრავი თუ მაინც სახელმწიფომაც უნდა შეცვალოს და სადღაც ოქროშუალედი დაიჭიროს ამ საკითხთან მიმართებაში. თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩემი თავის ამჯერა ბიზნეს გადაცემის სამყარო რას ვლაპარაკობ, მაგრამ მაინც. დაგეთახვებით იმაში, რომ რა თქმა უნდა, პირველ რიგში დამაღლდეს შრომის კულტურა საზოგადოებაში და რასაკვირველია, არა მარტო დასაქმებულებს, თვითონ დამსაქმებელსაც სჭირდება ეს ინფორმაციები. სამწუხაროდ აჩვენა კიდეც ამ თელმა 2 წელიწად ნახევრიანმა 3 წელიწად თითქმის 3 წელიანმა პრაქტიკამ აჩვენა, რომ თავად ბიზნესიც არ ფლობს ინფორმაციას იმ უსაფრთხოების ნორმების შესახებ, იმ უფლებების შესახებ, რომელიც მან უნდა დანერგოს. ეს ეხება დისკრიმინაციის აღმოფხვრას, ეს ეხება თანაბარ უზრუნველყოფას, ხელშეწყობას, ხელმისაწვდომობას იმ სერვისებზე, ну თავისთავად უსაფრთხოების და ღირსეული შრომის სტანდარტებზე. ამაში რა თქმა უნდა ერთმნიშვნელოვნად დიდ როლს თამაშობს სახელმწიფო, მაგრამ მინდა აქვე ვახსენო ისიც, რომ ჩვენ შეგვხვდა ისეთი კომპანიები, ისეთი სადაც მიუხედავად იმისა, რომ საძედამხედველო ინსტიტუტი არ არსებობს, საკმაოდ კარგად განვითარებული სოციალ-კორპორატიული პასუხისმგებლობის ინსტიტუტი დანერგილია და ისინი ძალიან კარგად პასუხობენ ამ პოლიტიკას, ვინაიდან ეს მართალია ეს უფრო რბილი კანონია და ეს არ არის მკაცრი კანონი, რომელიც მერე რეგულირდება და შემდგომ მასზე არსებობს ზედამხედველობის შესაბამისი ღონისძიებები, თუმცა მიმართავენ. მაგრამ რა თქმა უნდა, გვჭირდება ამ მიმართულებით უფრო აი ეს რეგულირების იმ ნორმების შემოღება, რომელიც წლების განმავლობაში იყო იგნორირებული და ეს ეხმარება, თავად ბიზნესს ეხმარება პირველ რიგში, მინდა აღვნიშნო ის, რომ დაცული და უსაფრთხო შრომის პირობები თავად დასაქმებულს პროდუქტიულს ხდის, მოტივირებულს ხდის და შესაბამისად ეს აისახება ბიზნესის ფინანსურ მაჩვენებელსაც. მეკითხა, რამდენად არის კანონმდებლობა და შესაბამისად ეს საკითხი ჩვენთან აღქმული, როგორც მხოლოდ დასაქმებულის უფლება და მათი უფლებების დაცვა. არის თუ არა პრობლემა ბიზნესისათვის, მათ შორის ინფორმაციის მიწოდება, რომ ეს მათთვის გარკვეულ ნორმებში და იმ კანონმდებლობის შესაბამისად, რომელიც არსებობს, იქნება ასევე ხელშემწყობი და მეტი სარგებლის მომტანი. როგორც იცით, ეს კანონპროექტი, რომელიც განიხილება პარლამენტში, ეს განსაზღვრავს არა მარტო დამსაქმებლის, არამედ დასაქმებულის სახელმწიფო ორგანოების, რომლებიც ჩართულები იქნებიან მათ როგორც უფლებებს, ასევე მოვალეობებს, ანუ ვალდებულებებს. ცხადია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ დასაქმებულების ინტერესებია გათვალისწინებული, აქ დაბალანსებულია და ყველამ უნდა თავისი კომპეტენციის და თავისი პასუხისმგებლობის ჩარჩოში უნდა შექმნას ის პირობები. დასაქმებული თავის მხრივ ვალდებულია დაიცვას ის ნორმები, რომელიც მას წარედგინება და ის დირექტივები შრომის უსაფრთხოების შესახებ და დამსაქმებელი ვალდებულია უზრუნველყოს თავისთავად ის აი ამ კონსულტაცია იქნება, ეს ტრენინგები იქნება და ასე შემდეგ და რასაკვირველია სახელმწიფო ორგანოები, რომლებიც შემდგომ ამას ზედამხედველობას უწევენ, გაატარონ შესაბამისი ღონისძიებები. ეს ძალიან მოკლედ შემიძლია გითხრათ ამის შესახებ. თუმცა რასაკვირველია მესამე პირის უფლებებით შემოდის აქ, როდესაც ვიზიტორებს ეხება ეს მომწოდებლებს ეხება და დროებით არიან ისინი და ანუ იმ სამუშაო ადგილზე ვალდებულები არიან, რა თქმა უნდა, მიაწოდონ მათ იმ კომპანიისთვის შესაბამისი უსაფრთხო ნორმები. სად გადის ზღვარი ნაკლებად გაცნობიერებულ საზოგადოებას თავის შრომის უფლებებზე, ეკონომიკურ განვითარებას და ეს არ არის მხოლოდ დეკლარირებული პრიორიტეტი, რეალურად ეს არის ჩვენი განცდა და მთავარი ალბათ ამ ყველაფერში. ვინ უნდა იყოს უფრო პროაქტიული, რომ ეს უფლებები კარგად იყოს დანახული, რომ ეს უკეთესია ბიზნესისთვის, უკეთესია საზოგადოებისთვის, დამსაქმებლებისთვის და დასაქმებულებისთვის.
Thank you. I believe that it's important to ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ვიფიქროთ შრომის უფლებებზე როგორც ერთგვარ ხელისშემწყობ ფაქტორზე როგორც ბიზნესისთვის ასევე ეკონომიკისთვის და გარკვეულწილად არასწორი აღქმის შედეგია როდესაც 2016 წელს ჩვენ ხედავდით ერთგვარ შრომის ინსპექციის არასწორ შეფასებებს დღესდღეობით უკვე სრულფასოვანი შრომის ინსპექცია დანერგილი, მაგრამ როგორც ქვეყანამ საქართველოს უნდა გადაწყვიტოს ერთგვარი სტრატეგია ეკონომიკური განვითარებისთვის, გინდა თუ არა კონკურენტუნარიანი გახადო გზა გარემო იაფი მუშახელისათვის, რაც არ იქნება მოგებიანი ხანგრძლივ პერსპექტივაში, თუ გინდა თუ არა რომ კონკურენტუნარიანი იყო დასავლეთის ქვეყნებთან, რომლებიც იცავენ შრომის უფლებებს, რადგან მათი იციან რა სტანდარტებია დაწესებული. და დასავლეთის ქვეყნებს არ სურთ იმ კომპანიებთან კონკურენცია, რომლებიც არ იცავენ ამ სტანდარტებს. და ისინი ცდილობენ მუდმივად ამ სტანდარტების დანერგვას. რაც შეეხება ევროპულ საბჭოს, ისე უფრო და უფრო აცნობიერებს საკუთარ ძალაუფლებას, როგორც მომხმარებლის ძალაუფლებას და უფრო და უფრო მეტი საჭიროება იკვეთება იმის, რომ შეიძინოს პროდუქტი, დააწინაუროს შრომის უფლებები და ეს არის ერთგვარი მიმართულება, რომელიც განავითარებს ქართულ ეკონომიკას, რომელიც უფრო წილს შეიტანს ქართულ ეკონომიკაში. Another advantage and for attractiveness of the investment capacity of some industrial groups ზოგიერთი ინდუსტრიული ერთეულისა საქართველოში არის სპეციალური განსაკუთრებული სტანდარტები შრომის უფლებასა და შრომის That's what you consider? საკითხებში, მაგრამ ამ მხრივ არ უნდა იყოს პრიორიტეტული იაფი მუშახელი. მე იმის გამიდოდა, რომ იაფი მუშახელი არ არის საკმარისი ამ სფეროს განსავითარებლად. It's not enough for everything. გასაგებია, ეს არ არის საკმარისი ყველაფრისთვის. Nevertheless, what's the role? მაგრამ რა არის მთავრობის როლი ამ შემთხვევაში? Public awareness. უკავშირდება თუ არა ეს მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოების თვითგაცნობიერებას. Business community should be proactive. უნდა იყოს თუ არა ბიზნეს საზოგადოება უფრო პროაქტიული, უნდა ცნობიერებდნენ თუ არა საკუთარ უფლებებს, სტანდარტებს, რადგან შრომის უფლებები მხოლოდ და მხოლოდ ნაწილია ამ უფლებებისა. განსხვავებული ტიპები არსებობს შრომის უფლებების which is discussed in Georgia, and I think awareness is right. ნაწილი დაკავშირებულია სამუშაო ადგილებთან. 18 people lost their life last year in accidents in და ჩვენ გვქონდა საქართველოს სამწუხაროდ ისეთი შემთხვევები, რომ არასათანადო სტანდარტების შედეგად ადამიანებმა საკუთარ სამსახურში მუშაობის შედეგად მიიღეს გარკვეული ზარალი, ფიზიკური თუ მორალური და ეს არ ეხება მხოლოდ მთავრობას ამ სიტუაციის დარეგულირება, ეს ასევე ეხება საზოგადოებას, სამწუხაროდ ამ სოციალური გაცნობიერება ამ საკითხის არის საკმაოდ დაბალი საქართველოში. But I think მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს არის ერთგვარი ამოცანა ყველა ჩვენგანისათვის, რომ მთავრობამ უნდა ჩასვას კანონმდებლობა ერთგვარ ჩარჩოში მოაწესრიგოს. Maybe not every morning, but at least every week they are representing ჩვენ სტუდიაში თითქმის ყოველ კვირეულად წარვადგენთ სადამსაქმედლო ასოციაციებს, კომპანიებს და ასე შემდეგ. ჩვენ გვაქვს ძალიან მოზრდილი რიცხვი კომპანიებისა თუ კორპორაციებისა, რომლებიც არა მხოლოდ ცდილობენ ამ უფლებების დანერგვას, არამედ უკვე დააწესეს ამჟამად ეს სტანდარტები და იცავენ ამ სტანდარტებს. ჩემი აზრით, თავი პრობლემა დაკავშირებულია იმასთან, რომ create some sort of portfolio. უნდა შევქმნათ ერთგვარი პრეცედენტი მათი სახით. ისინი უნდა იყვნენ მაგალითები იმისთვის, როგორ უნდა განვითარდეს ბიზნესი მომავალში, როგორ უნდა იყოს მომგებიანი ეკონომიკა და როგორ უნდა დამკვიდრდეს შრომის უფლებებთან დაკავშირებული სტანდარტები.
რა თქმა უნდა, და ჩვენ გვჭირდება ამ ხრივ ლეგალური სტანდარტები იმისთვის, რათა მივახციოთ ამ მიზანს. და სწორედ ამიტომ გვჭირდება შრომის უფლებების ინსპექცია საქართველოში. ანუ ეს უნდა იყოს ერთ-ერთი პრიორიტეტი ამ განრიგში. ენაზე ვსაუბრობდით, მაგრამ ერთი ენა გვაკავშირებს, ეს ენა არის ადამიანის უფლებების დაცვის ენა და შრომის უსაფრთხოების სტანდარტების დანერგვის ენა. სად ვიმყოფებით, რა თქმა უნდა, იმ ეტაპზე შევქმნათ, როგორც ხსენებულია, fully fledged, ანუ ეფექტიანი, პროპორციული გამართული ინსპექცია, რომელიც რომელსაც ექნება შესაძლებლობა რეაგირება მოახდინოს საერთაშორისო სტანდარტებით გაწერილი ღონისძიებებით, ანუ მექანიზმებით, როგორიც არის სანქციები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, 2019 წლიდან ეს აღებული ვალდებულებები, როგორც არის გაწერილი დედლაინების და ასოცირების მიხედვით, ეს რა თქმა უნდა გვალდებულებს, რომ ჩვენ სახელმწიფომ უნდა დავნერგოთ ესეთი სრული ეფექტიანი შრომის ინსპექცია, თუმცა 2017 წლიდან ჩვენ დავიწყეთ ამის შემუშავება და გადაიდგა ნაბიჯები, შესაბამისად ველოდებით აი ამ პარლამენტში გამართულ მეორე მოსმენას, რაზედაც შემდგომ უკვე იქნება მიღებული კანონის შედეგად უკვე გვექნება, რასაკვირველია 2018 წლის იანვრიდან შედის ძალაში და შესაბამისად ეს იქნება პირველი ნაბიჯი, თუმცა ჩვენ გველოდება არ დაგვავიწყდეს ისიც, რომ გარდა უსაფრთხოების ნორმებისა, სახელმწიფოს აღებული აქვს ვალდებულებები შრომის უფლებების კუთხით, რომელიც ეხება არასრულ და სრულ სამუშაო განაკვეთს, განაკვეთურ სამუშაო საათებს და ასე შემდეგ. რაზედაც ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, მომზადდება საკანონმდებლო წინადადებები და მომდევნო წელს მინდა ვუთხრათ ჩვენს დელეგაციასაც და გუშინაც ჰქონდა შეხვედრები, ეს დიდი საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც შრომის კოდექსში, რა თქმა უნდა, შეიტანს ამ ცვლილებებს და გააუმჯობესებს უფლებებს და სასაკვირველია აისახება იქ ზედამხედველობის ინსტიტუტიც. თელჩემ პატივისცემის გათვალისწინებით ყველანაირი უფლების მიმართ, რაც ადამიანს და მის კარგად და ჯანმრთელად და უსაფრთხოდ ყოფნას უკავშირდება, პირველ რიგში ამ ქვეყანას ეკონომიკურ განვითარებას უსურვებს, აიმისოთ, რომ მთელი ეს სტანდარტები იმავდროულად და ეს ფუძემდებლური უფლებები იყოს დაცული და დარწმუნებული ვარ და დიდი იმედი მაქვს, რომ ამაში გვექნება საკმაოდ დიდი დახმარება ჩვენი დონორების და განსაკუთრებით საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის, რომელიც დღეს ჩვენ გვსტუმრობდა და დამატებითი ინფორმაცია გაგვიახლა ამასთან დაკავშირებით. დოროტა გლოუჩი სულიგა საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის პოლიტიკის, პრესის და ინფორმაციის ხელმძღვანელი, ელზა ჯგერენაიასთან ერთად ჯანდაცვისა და სამინისტროს შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გსტუმრობდნენ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი დროისთვის. სულ მოკლედ გადახედეთ დანიშნულოვანია ამ დღეებში ამინდის პროგნოზი და რამდენიმე წამში ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი გვყავს. კვლავ ადამიანის უფლებებზე ვაგრძელებთ საუბარს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
10 დეკემბერს თეთრხმაურის მოძრაობა გეგმავს ხმაურს გამარჯვებისთვის. შეგახსენებთ, ცოტა ხნის წინ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ მარიხუანის მოხმარების დეკრიმინალიზაციას დაუჭირა მხარი. სარჩელის ინიციატორები და გულშემატკივრები ამბობენ, რომ ამ გადაწყვეტილების შემდეგ ამ გრძელი და შრომატევადი გზით შეიძლება მიიღწეს ჰუმანური ნარკოპოლიტიკის მთავარი პრინციპი, ყოველგვარი ნარკოტიკული საშუალების მოხმარების დეკრიმინალიზაცია. მოხმარებისთვის ახლა სასჯელს დაახლოებით 3000 პირი იხდის, 2015 წელს კი ყოველი მესამე პატიმარი მოხმარებისთვის იჯდა. მოხმარებელს ციხე ვერ უშველის ამ პრინციპზე თითქოს ყველა თანხმდება. NDI-ის კვლევით საქართველოს ნახევარზე მეტი დეკრიმინალიზაციას მომხრეა, ეთანხმებიან მმართველ პარტიაშიც, მაგრამ წლების განმავლობაში ადამიანებს იჭერენ. გრძელ და შრომატევად გზას კი ადამიანთა წლებიც ეწირება, რომელიც რომელიღაცა ნივთიერების ეფექტურ დოზაზე 400-ჯერ ნაკლების აღმოჩენისთვის 10 წლით არიან ჩამოშორებული საკუთარ ოჯახებს, რადგან საპროცესო გარიგებისთვის რამდენიმე ათეული ათასი ლარი არ აღმოაჩნდათ. ჩვენ უკვე არაერთხელ გვესაუბრია ამ თემაზე, თუმცა თეთრხმაურის მოძრაობა თანამებრძოლ ორგანიზაციებთან ერთად თვლის, რომ საუბარი საკმარისი არ არის. რას აპირებენ და რა მოხდება თუ კი ხელისუფლება მათ მოთხოვნებს არ გაიზიარებს? ამის შესახებ ვესაუბრებით დავით სუბელიანს თეთრხმაურის მოძრაობიდან, მეზობელი სტუდიიდან ჩართვით. მოგესალმებით დავით, გვისმენდით ალბათ და პირველი კითხვა ეს არის 10-ში არის იგეგმება აქცია, რომელთაც ცდილობთ, რომ თქვენი ხმა მიწვდეს ძლიერ ამაქვეყნეთ. როგორ ფიქრობ, ჯერ ერთი მიწვდება, ანუ შედეგიანი იქნება და მეორე რა მოხდება თუ კი ყურს არ დაგიგდებენ? არც ძართულია იმაზე საუბარი თუ რა შეიძლება გავაკეთოთ თუ კიდე ერთხელ გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული. სწორად თქვი, პრინციპში აღარ დარჩა ოპონენტი, სერიოზული ოპონენტი ამ რეფორმის წინააღმდეგ. თითქოს ყველა შეთანხმებულია, მაგრამ არადა არ დაადგა საშველი. არადა უკვე წლების განმავლობაში ვხედავთ, რომ თითქოს ოჯახი აღარ დარჩა საქართველოში, რომელსაც არ მიიღო მნიშვნელოვანი ზარალი ამ ნარკოპოლიტიკის შედეგად. მართლაც კულმინაციური მომენტია, ესეთი კონსენსუსი ჯერ აქამდე არ ყოფილა, სამოქალაქო საზოგადოება სამაგალითოდ გაერთიანებულია, არ არის მოწინააღმდეგე, არ არის აზრთა სხვადასხვა, რომელიც სხვანაირ რეფორმას დაუშვათ უჭერს მხარს. მართველი გუნდი თითქმის მე ვფიქრობ, რომ 50%-ზე მეტი მათი შემადგენლობის ასევე გვიჭერს მხარს, ოპოზიციური პარტიები უჭერენ მხარს. და უბრალოდ არის ეს ბოლო წერტილი დასასმელი და ვერ იმშობიარა, მოკლედ ესე ვთქვათ, პოლიტიკურმა ელიტამ ეს რეფორმა. არამედ კინოულად დიდი დრო დაჭირდა, რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილების მიღებას. გუშინ მოვისმინეთ ერთ-ერთი ინიციატორის გარდა, შემდეგი 10 დღის განმავლობაში აუცილებლად დაიწყება საპარლამენტო პროცესი, რომელიც არაერთხელ გადაიდო. ნახოთ, დაველოდოთ. ჩვენ 10 დეკემბერს მაინც უყურებთ კიდევ ერთ დამხმარეს შესაძლებლობას ხელისუფლებისათვის დავანახოთ, რომ საზოგადოება მართლა დგას ამ გადაწყვეტილების უკან, საზოგადოება მართლა ერთიანი ამ გადაწყვეტილების უკან და იქნება ეს იყოს მართლა მათთვის გადამწყვეტი მომენტი, რაც დაეხმარება, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიიღონ. თუ კვლავ ვერ გაბედავენ და ვერ მიიღებენ გადაწყვეტილებას, არც კი ვიცი, არც კი წარმომიდგენია რა შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ. არ ვიცი, უამრავი მოსაზრება ისმის, ბევრი ადამიანი ამბობს, რომ შეიძლება შეაკლას თავი, შეიძლება უბრალოდ ასე ქვეყანა დატოვოს. არ ვიცი, ძალიან რთულია იმაზე ლაპარაკი. წარმოუდგენელია ჩვენთვის და ვერც განვიხილავთ იმ სცენარს, რომ ეს რეფორმა ვერ გაკეთდეს ამ აცილებული. ერთი ვარიანტია ისევ საკონსტიტუციოს გზით სიარული და ამ ასეც განიხილება პრინციპში, რომ ადრე თუ გვიან ისეთი განჩინება მიიღო საკონსტიტუციო სასამართლომ, რომ ესე ნაწილ ნივთიერება შეიძლება სდიო წლების განმავლობაში და აქედან გამომდინარე წინა დასკვნაზე დაყრდნობით ყველაფერი ესე ცალ-ცალკე მოახერხო დეკრიმინალიზაცია. ამ შემთხვევაში ანუ ეს არ ჩანს თქვენთვის კარგი სცენარი? არა, რა თქმა უნდა, ბოლო 2 წელი ხო პრინციპში ამ რეჟიმში ვცხოვრობთ, ხო, ბექა ციხარაშვილის საქმე იყო პირველი საქმე, დავიწყეთ და შემდეგ რამდენიმე საკონსტიტუციო სარჩელი მოვიგეთ. ეხლა გირჩმა დადო მნიშვნელოვანი სარჩელი, რომელზეც შეიძლება კიდე მივყვეთ ესე და ნელა, მაგრამ ეს ხო არ დაასრულებს იმ ძალადობრივ რეჟიმს, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, ხო? ამას ძალიან ბევრი დრო დაჭირდება
და ამ პერიოდში უამრავი ადამიანი დაზრალდება კვლავაც. ანუ ეს იქნება თუ ხელისუფლება უარი განაცხადა, რა თქმა უნდა, ამ გზით წასვლა მოგვიწევს, მაგრამ ეს იქნება რეალურად პოლიტიკური არჩევანი, რომ აი ხალხი აწვალოს და ეს ნაბიჯ გამოგვლიჯოთ მართლაც ნანატრი და მართლაც ეს მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ეს რეფორმა არ ეხმაურება მხოლოდ და მხოლოდ ნარკოვითარების გაუმჯობესებას. ეს რეფორმა არის პოლიციის გახუმანურების რეფორმა, ეს რეფორმა არის პოლიციისთვის ღირსების დაბრუნების რეფორმა. შანსი პოლიციისათვის, რომ ის დადგეს მართლაც ხალხის სამსახურში. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ანუ ერთია ნივთიერებების დეკრიმინალიზაცია და მეორე პარალელური ქმედებები, რაც შეიძლება სახელმწიფომ გააკეთოს პრევენციისთვის და იმ ადამიანების დახმარებისთვის, ვისაც ეს სჭირდება. მზად არის ახლა ამისთვის ჩვენი სახელმწიფო, ანუ სიტყვაზე 10-ში მიწვდა თქვენი ხმაური პარლამენტს და გადაწყვიტეს, რომ კი მივიღოთ პარალელური, ანუ რამე არსებობს ჩატარებული უკვე სამუშაოები მეორე მხრისგან, რომ პარალელურად დაინერგოს ზიანის შემცირების პროგრამები და სხვა პროგრამები, რომელიც ამ კანონ პროექტთან ერთად პაკეტში განიხილება. გასაოცარია, მაგრამ ძალიან კარგი კითხვა, კარგი კითხვა არის. გასაოცარია, ჩვენი რეფორმა შედგება მრავალი კომპონენტისგან და დეკრიმინალიზაცია არის ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი კომპონენტი, მაგრამ ჩვენ გვაქვს პრევენცია, ჩვენ გვაქვს კრიმინალობა რეაბილიტაციის კომპონენტი და მინდა გითხრათ, რომ აი ამ ნაწილებზე თითქმის არ მედის დისკუსია, რეალური ინტერესი სახელმწიფოსგან არ დაგვინახია. ამას ჩვენ რა თქმა უნდა მოვითხოვთ და შევეცდებით, რომ პრევენცია დაინერგოს, დაუშვათ სკოლებში, რეაბილიტაციის ცენტრები დაინერგოს 10 ქალაქში, როგორც ეს ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი, ხო? კრიმინალობის სერვისებში მოხდეს კრიტიკული გაუმჯობესება, რაც აუცილებელია. ზიანის შემცირების დაფინანსება, რომელიც დღესდღეობით გლობალური ფონდიდან მომდინარეობს და საჭირო სახელმწიფომ გადაიბაროს, აი ეს ცოტა შეფერხებულია მდგომარეობა. რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ აი ამდენი დრო იხარჯება, ამდენი ენერგია იხარჯება სახელმწიფოს მხრიდან, განიხილება დაუშვათ ოდენობებზე, შეიძლება თვეების განმავლობაში იმჟელონ სასჯელზე 1 წლით მეტი, 1 წლით ნაკლები, მაგრამ ეფექტური ნაბიჯები ჯერ პრევენციის მიმართულებით ამ კრიმინალობის მომენტ არ გადადგმულა. უნდა ვთქვათ, რომ გლობალური ფონდი გადის საქართველოსდან და გვაქვს ხა აი გარდამავალი გეგმა, რომელიც სახელმწიფომ აიღო, რომლის ფარგლებშიც მან აიღო ვალდებულება, რომ დააფინანსოს ზიანის შემცირება და მთელი რიგი მიმართულებები, მაგრამ აქაც ძალიან დიდი ბუნდოვანება არის. მე მომიწია რამოდენიმე თვით კონსულტანტის რეჟიმში ამ სეკრეტარზე მუშაობა და ძალიან დიდი ბუნდოვანება არის. რეალურად სახელმწიფო ჯერ კიდევ ძალიან ნელი ტემპით ცდილობს ამ თემას აიღოს, ჯერაც არ აღიარებს შპრიცების გაცვლის პროგრამას და ასე შემდეგ. ამიტომ სამუშაოდ მართლა ძალიან ბევრი არის. დეკრიმინალიზაცია გახდება ის აუცილებელი ფუნდამენტი, რომელზეც დავაშენებთ მომავალ ნარკოპოლიტიკას. ძალიან ხშირად ფიქრობენ, რომ დეკრიმინალიზაცია ეს არის რაღაცა მნიშვნელოვანი გარდაქმნა და ახალი ეტაპის დაწყება. ეს არის მინიმუმი, რომელზეც შეუძლია დავიწყოთ შემდეგ მართლაც ნორმალური ნარკოპოლიტიკის აშენება, რასაც ქვია ზიანის შემცირება, რასაც ქვია სათანადო მკურნალობა რეაბილიტაცია, რასაც ქვია პრევენცია. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. ჩვენ უნდა გადავიდეთ მგონი რეკლამაზე გავდივართ თუ შემდეგ სიუჟეტზე. რეკლამა TV პირველის ეთერში და სულ მალე დაგიბრუნდებით ახალი სიუჟეტებით, საინტერესო სტუმრებით. საქართველოში ინკლუზიურ ტურისტულ პაკეტებზე მოთხოვნა დაბალია. შეერთებულ შტატებში კი ბენზინის მარაგების ზრდის ფონზე ნავთობის ფასი ამ კვირაში კლებას განაგრძობს. საქართველოს პარლამენტის აპარატმა თანამდებობის პირებისათვის 2017 წელს გამოშვებული 19 ერთეული მანქანა სედანის შესყიდვის მიზნით ელექტრონული ტენდერი გამოაცხადა. ავტომანქანების შესაძენად ბიუჯეტიდან 855,000 ლარია გამოყოფილი. ამ ინფორმაციას სააგენტო რეგინფო ავრცელებს. ტენდერში მონაწილეობის მსურველთა წინადადებების წარდგენა კი 15 დეკემბერს დაიწყება და 18 დეკემბერს 12 საათზე დასრულდება. თითოეული ავტომანქანის ღირებულება საშუალოდ 45,000 ლარს შეადგენს, ეს დაახლოებით $16,000. დღევანდელი კურსით მათი შემსყიდველისათვის კი მიწოდება ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ ხელშეკრულების დადებიდან 120 კალენდარული დღის ვადაში უნდა მოახდინოს.
აზიის განვითარების ბანკი საქართველოში განახლებადი ენერგიის პროექტების მხარდაჭერას გეგმავს. ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ვენჩაი ჟანგი საქმის კურსთან ინტერვიუში ამბობს, რომ ჰიდრო და განახლებადი ენერგიის წყაროების ათვისების შემთხვევაში საქართველოს აქვს პოტენციალი ელექტროენერგია ექსპორტზე მეზობელ ქვეყანაში გაიტანოს. ზოგიერთ ქვეყანას აქვს ზედმეტი ენერგია, ზოგს კი ენერგოდეფიციტი და ეს არის რეალობა. თუ შინ ექნებათ საკმარისი ენერგია, შეძლებენ სხვა ქვეყნებში გაყიდონ. საქართველოს ბევრი რესურსი აქვს, როგორც ჰიდრო, ასევე განახლებადი ენერგიების კუთხით და ვაპირებთ მხარი დაუჭიროთ საქართველოში მზის და ქარის ენერგიის განვითარებას. მომავალში შეიძლება არა მხოლოდ დავეხმაროთ ქვეყანას არსებული რესურსების მოძიებაში და გამოყენებაში, არამედ მის ექსპორტშიც მეზობელ ქვეყნებში მხარს უჭერთ საქართველოში ჰეზების განვითარებას. ასევე ხელს შეუწყობთ მეზობელ ქვეყნებთან ენერგიის ექსპორტის კუთხითაც ამბობს ვენჩაი ჟანგი. საქართველოში all-inclusive ტურისტულ პაკეტებზე მოთხოვნა დაბალია. ამის შესახებ შემოყვან ტურისტულ ოპერატორთა ასოციაციის ხელმძღვანელმა იათაბაგარმა განაცხადა ბიზნეს მედია საქართველოსთან. მისი ინფორმაციით წლები ამ სექტორში მუშაობს, თუმცა ამ მიმართულებაზე მოთხოვნა მცირეა. როგორც ის ამბობს, ყველაფერთან ერთად საქართველოში არ არის შესაბამისი ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ კლიენტებს all-inclusive პაკეტი შესთავაზონ. ასოციაციის წევრებს თითქმის არავის არ აქვს ასეთი პაკეტი, აღნიშნავს ის და მიზეზი ის არის, რომ ინფრასტრუქტურა არ არის მომზადებული ამისთვის და მეორე ეს არის ცალკე შეთავაზება, რომელსაც სჭირდება რეკლამირება. მაგალითად, არ არსებობს ინფრასტრუქტურა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, სასტუმროები, რესტორნები, გასართობი ცენტრები არ არის ადაპტირებული მათთვის, აღნიშნავს ის. ნავთობის ფასი კი მიმდინარე კვირაში კლებას განაგრძობს, რისი ძირითადი მიზეზით შეერთებულ შტატებში ბენზინის მარაგების ზრდა. შტატების ენერგიის ინფორმაციის ადმინისტრაციის ცნობით, ბენზინის მარაგები წინა კვირაში 6.800.000 ბარელით გაიზარდა, რაც მოსაოდნელ ზრდაზე მეტი იყო. დისტილატების, მათ შორის დიზელის მარაგი 1.700.000 ბარელით არის გაზრდილი. ამავდროულად შტატებში 5.600.000 ბარელით შემცირდა ნედლი ნავთობის მარაგი და ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ 3.400.000 ბარელით ნაკლები იყო. ამერიკის ნავთობის ინსტიტუტის ინფორმაციით კი ნავთობის მიწოდება 5.9 მილიონი ბარელით არის შემცირებული. ამერიკული დასავლეთ ტექსასური საშუალების მარკის ნედლის ნავთობის ფასი 82 ცენტით შემცირდა და ბარელი $46 და 84 ცენტია. ნანუკი ჯოხაძის სიუჟეტების სერიიდან კიდევ ერთი უნდა ვლახოთ. თხილის პოტენციალი, რომელიც სამეგრელოს აქვს, არავისთვის არ გასაკვირი. კოოპერატივი სოფლის იმედი კი სწორედ ამ თხილის პოტენციალს მაქსიმალურად იყენებს, რაშიც ევროკავშირის პროექტი ემპარტი ეხმარებათ. მათ გრანტის მეშვეობით შეიძინეს ის ინვენტარი, რაც საქმიანობებს კიდევ უფრო გაუმარტივებს. დეტალები კი ვნახოთ სიუჟეტში. იდეა, რომელმაც სამი მეგობარი გააერთიანა, მრავალი სირთულე და იმედი. იმედი იმისა, რომ სამეგრელოში სოფელ უშაფაჩი თხილის მეურნეობის პოტენციალი მაქსიმალურად რეალიზებული იქნებოდა. მოლოდინმა ნამდვილად გაამართლა. უშაფაჩი კოოპერატივი სოფლის იმედი ჩამოყალიბდა, რომელმაც თხილის რესურსი მაქსიმალურად გამოიყენა. 2007 წელს, როდესაც სოფლის მეურნეობა ზოგადად მივიწყებული იყო მთავრობის მხრიდანაც და არ იყო ასე რომ ვთქვათ პრიორიტეტად მიჩნეული. მაშინ ჩვენ სამ მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნათ თხილის მცირე მინი საწარმო და გვეწარმოებინათ თხილი. გადავდგით ესქმედითი ნაბიჯები, შევიძინეთ მცირე ზომის საწარმო, დავიწყეთ თხილის წარმოება და შემდგომ მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ საკმაოდ წარმატებული გახდა ზოგადად თხილის წარმოება და თხილის ბაღების გაშენება გახდა ძალიან ისეთ აქტიურ ფაზაში.
შევიდა. წარმოების დაწყებასთან ერთად მეურნეობამ განვითარება მოითხოვა. როგორც კოოპერატივის თავმჯდომარე აღნიშნავს, წარმოების გაფართოებაში მნიშვნელოვანი წილი ევროკავშირისა და არასამთავრობო ორგანიზაცია Kia International-ის მიერ გამოცხადებულ პროგრამა N-Parts მიუძღვის. მიღებული დაფინანსებით კოოპერატივმა სხვადასხვა მანქანა-დანადგარები შეიძინა, რამაც მათ შრომა ბევრად გაუმარტივა. დაფინანსების მეშვეობით კოოპერატივმა საშრობი დანადგარები შეიძინა, რაც ერთდროულად 40 ტონა ნედლეულის გაშრობის საშუალებას იძლევა. 2014 წელს სახელმწიფომ სოფლის მეურნეობის განვითარების კურსი ეიღო კოოპერაციის გზით, გადავწყვიტეთ ჩამოყალიბებული ყავით როგორც კოოპერატივი. სტატუსი მოგვენიჭა 2014 წელს, მინდა აღვნიშნო, რომ პირველი სტატუსი მინიჭებული კოოპერატივი გახდით თითქმის მთელს რეგიონში. შემდეგ ევროკავშირმა N-Parts პროგრამის ფარგლებში გამოაცხადა საგრანტო კონკურსი, რომლის განმახორციელებელი კონსორციუმის გახდათ ქეარი. მივიღეთ მონაწილეობა და დაგვაფინანსეს 40,000 ევროს ოდენობით, რითაც მოხდა ჩვენი საწარმო სრულად ტექნიკური გადაიარაღება. ჩვენ იმ ეტაპისთვის არ გაგვაჩნდა საშრობი დანადგარები, რომლებიც არის სასიცოცხლო მნიშვნელობის თხილის წარმოებაში. ფაქტები ცხადყოფს, რომ დღეს თხილზე მოთხოვნა დღითი დღე იზრდება. სოფლის იმედის წევრები აღნიშნავენ, რომ აღნიშნული დარგის განვითარება ქვეყნისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. ამასთან საყურადღებოა ისიც, რომ ევროპის ბაზარი მზარდი მოთხოვნით ხასიათდება, სადაც აქტიურად ხორციელდება თხილის ექსპორტი. შეეხება მოთხოვნას, თხილის მოთხოვნა ზოგადად მზარდი არის, იმიტომ რომ ევროპულ ბაზარზე არის დეფიციტი მუდმივად ყოველწლიურად იზრდება მოთხოვნა თხილზე და ასე რომ შეიძლება თამამად ითქვას, რომ თხილის ბიზნესს აქვს ძალიან დიდი მომავალი პერსპექტივაში. სოფელ უშაფათში თხილზე დიდი მედებს ამყარებენ. სამომავლო გეგმებიც, რა თქმა უნდა, აღნიშნული რესურსის მაქსიმალურად გამოყენებასა და რეალიზაციას გულისხმობს. სწორედ ამიტომ კოოპერატივი აქტიურად ერთვება საერთაშორისო გამოფენებში, რათა მათთვის კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გახდეს საერთაშორისო ბაზრები. სავალუტო მიმოხილვის დროა, უცხოური დოლარი რა დღეშია და დოლარი როგორ რაზე მოქმედება ექნება ჩვენს ვალუტაზე. დოლარი გაძვირდა ძირითადი ვალუტების მიმართ გუშინ, ამერიკის შრომის ბაზარზე პოზიტიური დინამიკაა, რაც დამატებით იმის მოლოდინსა ჩანს, რომ არასასოფლო სამეურნეო სექტორის ხელფასების ზრდის ანგარიშიც დადებითი იქნება. ანგარიშის გამოშვება გუშინ იგეგმებოდა, დღეისთვის გადაიდო და ჯერ არ გამოსულა. შრომის ბაზარს რომ დაუბრუნდეთ იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც უმუშევრობის დაზღვევა გამოიყენა, 4,000 ადამიანი შემცირდა, პროგნოზი 2,000 ადამიანი იყო, ანუ ორჯერ გადააჭარბა პროგნოზირებულ მაჩვენებელს დადებითმა დინამიკამ. არასასოფლო სამეურნეო სექტორზე პროგნოზირებულია, რომ ნოემბრის ანგარიში 200,000 ახალ სამუშაო ადგილს დაადგენს. ბაზრის მონაწილენი ოპტიმისტურად არიან გაწყობილი ამ მაჩვენებლით ახლო წარსულში ამერიკამ ცოტა უკან დაიწია, გახსოვთ ალბათ სექტემბერში ქარიშხლები და მათთან დაკავშირებული კატასტროფები, რომლებმაც ამ ინდექსმა რომლებმაც ეს ინდექსი უკან წაიყვანეს მთელი ამ თვეების განმავლობაში, თუმცა ნოემბრის ანგარიში უკვე ისევ ზრდის ტრენდია დაბრუნებული. ამასობაში იენმა ძალა მოიკრიბა და თითქმის 9% გაზვერდა და დოლარის ფასმა 112.9 იაპონური იენს გადააჭარბა. 9 იენიანი ნახტომი იყო, ასე გამოდის. გირვანქა სტერლინგის ფასი ოდნავ გაიზარდა გასული 2 დღის ვარდნის შემდეგ და ბრიტანული ვალუტის 1 ერთეულის ფასი დოლარსა და 34 ცენტს ოდნავ აღემატება. ინვესტორებს დაუბრუნდათ რწმენა, რომ საკითხი ირლანდიის საზღვართან დაკავშირებით მალე გადაწყდება და აქამდე ბრეგზიტის მოლაპარაკებებს ეს
აფერხებდა ირლანდიის საზღვართან ვაჭრობის პირობებზე მორიგების შემდეგ გაერთიანებული სამეფოებისა და ევროკავშირის მოლაპარაკებები ახალ საფეხურზე გადავა, მათ შორის სავაჭრო ხელშეკრულებაზე, ახალ სავაჭრო ხელშეკრულებაზე ბრიტანეთის ევროკავშირთან, რაც მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს გირვანქა სტერლინგზე. დოლარის სულ ოდნავ შემცირდა ევროს მიმართ და მისი ფასი დოლარსა და 18 ცენტს 100 წილადებით ჩამოუვარდება. საინტერესო ამბები იყო კრიპტოვალუტებში. ბიტკოინმა ახალი რეკორდი მოხსნა, მისი ფასი $16300 გადაცდა გუშინ, ახლა არის $16229-ზე coin market cap-ის მიხედვით. როგორც ჩანს, ინვესტორებს ჯერათ, რომ ბიტკოინის ფასი კიდევ გაიზრდება ფიუჩერსების გამოშვების გამო, რომელიც ამ წლის ბოლომდე იგეგმება. ბიტკოინის კაპიტალიზაცია მიმდინარე ფასით დაახლოებით 275 მილიარდია, ანუ 17 მილიარდის მარტო გუშინ იყო სავაჭრო მოცულობა ბოლო 24 საათში. ბევრს ჯერა, რომ ფიუჩერსების გამოშვება ბიტკოინს უფრო დამკვირვებულ აქტივთა კლასს მიაკუთვნებს ავტომატურად და მასზე ინსტიტუციურ მოთხოვნას წაახალისებს და ამიტომ ეს ამბავი აძვირებს ამ ვალუტას. CBOE ჩიკაგოს აქტივთა გადამცვლელი ფიუჩერსებს 10 დეკემბერს გამოუშვებს, ასე რომ როგორც ჩანს ეს დღეები ბიტკოინის ზევით ივლის, CME გრუპი კი 18 დეკემბერს გააკეთებს იგივეს. ეს ორივე კომპანია ჩინეთში არის ბაზირებული და ჩინეთში რა იყო, ჩიკაგოშია ბაზირებული და ერთმანეთთან ესეთი კონკურენცია აქვს გამალებული, ორივე დიდი კომპანია, ორივე ერთ ქალაქში და როგორც კი CME გრუპმა განაცხადა, რომ 18-ში აპირებდა, CBOE-მ გამოვიდა და ჩვენ 10-ში გავაკეთებთ ფიუჩერსების გამოშვებასო და ამ პოზიტიურმა ამბებმა ბიტკოინის სტიქიური ზრდა გამოიწვია მთელი კვირის განმავლობაში, ალბათ ადევნებით თავს და ეს ყველაფერი მოხდა ბაზრის 20%-იანი კორექციის შემდეგ. რაც შეეხება სხვა ვალუტებს, ეთერიუმი დაახლოებით 1%-ით შემცირდა გუშინ და მისი ფასი $433-ია, ბიტკოინ ქეში 13%-ით გაიზარდა, ანუ მანამდე მოძრაობის მოდელი ის იყო, რომ როცა ბიტკოინმა ზრდა დაიწყო, ყველა სხვა, ანუ კაპიტალიზაციით პირველ 10 ადგილზე მყოფი კრიპტოვალუტა გაიაფთა, იმიტომ რომ ყველა ინვესტორთა მთელი მოთხოვნა გაიწოვა ბიტკოინმა. როგორც ჩანს, ახლა უკვე როცა ბიტკოინმა გაპიკა და პატარა კორექციას იწყებს კიდევ, ინვესტორები დაუბრუნდნენ, ან აზღვევენ საკუთარ რისკებს სხვა ვალუტებით და ბიტკოინ ქეში 13%-ით გაიზარდა შედეგად ბოლო 24 საათში და $1300-ზე იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ახლა უკვე $1588-ზეა. იოტა $3.77-ია, იოტას ფასი 2 დღის წინ $4-საც აჭარბებდა, გახსოვთ ალბათ, ანუ ეს არაფრით გამორჩეული პატარა კრიპტოვალუტა, რომელიც 200 პატარა კრიპტოვალუტა შორის ალბათ რომელიღაც ადგილზე იქნებოდა, ბოლო დღეების განმავლობაში სტიქიურად იზრდებოდა. ამის მიზეზი არის, რომ მათ მიაღწიეს გარიგება თანამშრომლობის შესახებ, გარიგება Samsung-თან და Microsoft-თან, ანუ IoT არის ეგრეთ წოდებული Internet of Things, ან ნივთების ინტერნეტზე მორგებული ტექნოლოგიური გადაწყვეტა, რომლის ბაზა ბლოკჩეინის კონკურენტია და პრინციპში ახლა ეს დინამიკაც არის ხოლმე, რომ როცა სიტუაცია ბიტკოინის ფასი მცირდება, იოტა იწყებს ხოლმე ზრდას. იოტას ზრდა პრინციპში ნოემბერში უკვე დოლარზე ნაკლები იყო და $1 და 54 ცენტი დავიხილეთ $4.90-მდე ასვლა და ახლა დაბალანსდა $3 და 77 ცენტზე ბოლო 24 საათის განმავლობაში ეს 4%-ზე ოდნავ პატარა 4%-ზე ოდნავ დიდი კლება. რიპლი 7%-ით გაიზარდა 24.9 ცენტი ღირს, დეში $700
$1 ანუ 0.3%-ით გაიზარდა ბოლო 24 საათში, მაგრამ აი დეშიც რისკების დასაზღვევი თავშესაფარი კრიპტოვალუტა იყო, როცა ბაზარი კორექციებს გადიოდა და ყველაზე ნაკლები ზარალი გამოვიდა, მაგრამ როგორც კი ბაზარმა ზრდის ტრენდი დაიბრუნა, დეშის ფასმა კლება დაიწყო და ახლა ეს პროცესია, რომ შემოbrunda ისევ და ზრდის ტრენდს იბრუნებს, თუმცა მცირებით. Litecoin-ი ჩამოსდა $100 და $97, Bitcoin Gold-ი $278, Monero $267 და მეათე ადგილზე გადმოსული კრიპტოვალუტა Cardano 10 ცენტს და გუშინ მასა შემომცირდა 10%-ით ფასი. საახალწოდ რომელი კრიპტოვალუტა იქნება და ყველაზე კარგი საჩუქარი? რა თქმა უნდა Bitcoin-ი, იმიტომ რომ ყველაზე ძვირი ღირს, ანუ ერთ Bitcoin-ს გაჩუქებენ და $16,000. Bitcoin-ს არ ამგონია რომ ვინმე ასე მარტივად ჩუქნიდნენ $16,000 ფლატ ესეთი ცოტა რთული საქმე არის. ამაგერად iPhone-ის ჩუქება ვფიქრობ რომ ძალიან პოპულარული საჩუქარი იქნება. Apple City-მ კი ამისათვის იზრუნა და ხანგრძლივი მოლაპარაკებების შედეგად პროდუქციას პირდაპირ Apple-დან მიიღებენ, რაც იმას ნიშნავს, რომ მაღაზიაში შეძენილ პროდუქციაზე ჩაერთო ერთწლიანი შეცვლითი გარანტიის პროგრამა, რომელიც ამოქმედება ნებისმიერი პროდუქციის შეძენის შემთხვევაში Apple-ის სტანდარტებისა და სიახლეების შესახებ კი მოდით ჯერ სტუმარს სანამ მოусმენთ სიუჟეტი ვნახოთ და შემდეგ გავარკვევთ უფრო მეტი დეტალი ამ ყველაფრის შესახებ. Apple City-ში ნაყიდ ტელეფონებს ოფიციალური Apple მოემსახურება, ანუ ხანგრძლივი მოლაპარაკებების შედეგად კომპანია პროდუქციას პირდაპირ Apple-დან მიიღებს. რაც იმას ნიშნავს, რომ შეძენილ პროდუქციაზე დეკემბრიდან დაიწყო ერთწლიანი შეცვლითი გარანტიის პროგრამა, რომელიც ნებისმიერ პროდუქციაზე ვრცელდება. Apple City-ში ნებისმიერი iPhone-ისა და ტექნიკის შეძენისას თქვენ უკვე ისარგებლებთ Apple-ის ერთწლიანი შეცვლითი გარანტიით. ანუ თუ თქვენს ტელეფონს აღმოაჩნდება ქარხნული წუნი, ჩვენ მას 1 წლის განმავლობაში შეგიცვლით ახალი მოწყობილობით. ქარხნული წუნის დადგენა, შეკეთება, შეცვლა მოხდება Apple-ის ოფიციალურ ავტორიზებულ სერვის ცენტრში, სადაც მოგემსახურებიან Apple-ის სტანდარტებით. როგორც Apple City-ის წარმომადგენლები აცხადებენ, Apple-ის პროგრამაში ჩართვა მნიშვნელოვანი და კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია კომპანიისთვის, რომლის ფარგლებშიც უამრავი სიახლე და უპირატესობები იქნება შეთავაზებული მომხმარებლისთვის. ამიერიდან კი მომსახურებას ნებისმიერ სტუმარს უწევს Apple-ის ოფიციალური ავტორიზებული სერვის ცენტრი საქართველოში. გვინდა გაგახაროთ და უაღრესი მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ ჩვენს ერთგულ მომხმარებელს, რადგან თქვენივე აქტიურობის შედეგად კომპანია Apple-მა გადაწყვიტა ჩვენთან თანამშრომლობა. რაც გულისხმობს შემდეგს. ჩვენ პროდუქციას მოგვაწვის Apple-ის ოფიციალური რესელერი კომპანია, ჩვენთან შეძენილ ნებისმიერ ტექნიკას მოყვება ოფიციალური გარანტია და რაც ყველაზე მთავარია, ერთწლიანი Apple-ის ოფიციალური შეცვლითი გარანტია. ჩვენთან შეძენილ პროდუქციას დარწმუნებულები ხართ, რომ იძენთ ოფიციალურ Apple-ის iPhone-ს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ნდობისათვის და აქტიურობისთვის, რომ არა თქვენ ჩვენ ამ ნაბიჯს ნამდვილად ვერ გადავდგავდით. გელოდებით Apple City-ში უკვე წინა საახალწლო ფასდაკლებებითა და უამრავი სიურპრიზით. ჩვენ ვამკვიდრებთ Apple-ის სტანდარტს საქართველოში ამ ლოზუნგითა და მოტივაციით კომპანია Apple City სამომავლოდ არაერთ სიახლესა და გამოწვევებს აანონსებს. მათ შორის უახლესი კი საშაფაოდ იგეგმება. ვიწყებთ ალექსანდრე რევაზიშვილს, Apple City-ის მარკეტინგის მენეჯერს, ბაჩი ბიბილაშვილს, Apple City-ის გენერალურ მენეჯერს და კიდევ უფრო მეტი საინტერესო ინფორმაცია გვექნება ახლა ამ წინა საახალწლოდ Apple-ის კიდევ ერთ პროდუქციაზე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. სანამ გადავალთ კონკრეტულად ამ სიახლეზე, ყველაზე პოპულარული პროდუქტი რომელი არის, რომელიც ამ წინა საახალწლოდ უკვე მივხვდით, რომ იქნება კარგი სასაჩუქრე პაკეტი. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი ამ დროისთვის არის iPhone 10, რომელმაც მოახდინა სენსაცია. ეს არის Apple-ის 10 წლიანი შრომის ნამუშევარი. ის მისი გაყიდვები არა მარტო საქართველოში, ზოგადად მსოფლიოშიც არის უნიკალური. საკმაოდ დიდი დეფიციტი იყო თავიდან, მაგრამ დროთა განმავლობაში მოხდა ისე, რომ საქართველოშიც უკვე ფასიც შედარებით დასტაბილურდა და ველოდებით, რომ წინა საახალწლო პერიოდში კიდევ უფრო მისაღები ფასი იქნება ამ პროდუქციაზე. და ამ წინა საახალწლო პერიოდში სიახლე გაქვთ, ეს გულისხმობს იმას, რომ როგორც თავში აღნიშნე, პირდაპირ Apple-ისგან გექნებათ მოწოდება, რას დამატებით თქვათ
შესაძლებლობას მისცემს მომხმარებელს და აქამდე რა აკლდათ სანამ ეს არ იყო. მცირე შესავალს გავაკეთებ მანამდე. ზოგადად Apple City უკვე 3 წელიწადზე მეტია ახორციელებს Apple-ის პროდუქციის რეალიზაციასა და სერვისს საქართველოში. მოგეხსენებათ, რომ ზოგადად სერვისი ძალიან სენსიტიური თემაა, რომ მხოლოდ საქართველოში, ზოგადად მსოფლიოში. და განსაკუთრებით Apple-ის სფეროში იყო გარკვეული პრობლემები და პრობლემები იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენად ნამდვილია ტელეფონი, ორიგინალია თუ არა, არის თუ არა მაგალითად მაშინ ნაწილები შეცვლილი და ასე შემდეგ. და სწორედ ამიტომ მყიდველი რომ არ შესულიყო შეცდომაში, პირველივე დღიდან ჩვენთვის პრიორიტეტი იყო სწორედ საგარანტიო მომსახურების მაქსიმალურ დონეზე აწევა. ერთ-ერთი პირველი მომენტი იყო სწორედ ის, რომ ჩვენ გვქონდა საქართველოში უკვე გარანტია, რომელიც ასევე ვრცელდებოდა საზღვარგარეთ. ანუ ნებისმიერ Apple-ის სერვის ცენტრში საზღვარგარეთ თქვენი სარგებლებდით სრული მომსახურებით, როგორც სარგებლობენ მაგალითად იმ საგარანტიო პერიოდში, რომელიც ტელეფონს შესაბამისად ჰქონდა. მოკლედ ეს მარადიული კითხვები ეს წარმომავლობასთან დაკავშირებით, საიდან არის ტელეფონი, ამ დაუშვით უკვე წერტილი, ეს არ იყო ძალიან მარტივი, პირიქით ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ დაახლოებით წელიწად ნახევარი ვიდეო და მოლაპარაკებები Apple-თან. მოაქცეს Apple-მა პირდაპირ პროდუქცია არის ძალიან რთული. მაგრამ ჩვენი შევძელით მადლობა მინდა გადავუხადო ყველა ჩვენ აქტიურ მომხმარებელს. ანუ ეს ორი კრიტერიუმი, რის გამოც ანუ ზოგადად არჩევს ჩვენი მომხმარებელი, საკმაოდ პრეტენზიული მომხმარებელი, რომელიც კარგია, რომელიც მოდუნების საშუალებას არ გვაძლევს, რა თქმა უნდა. ეს ორი კრიტერიუმი, რომელიც არის პირველი, რა თქმა უნდა, საიდან იღებ პროდუქციას და მეორე ორიგინალია თუ არა პროდუქცია? ხო, ეს ორიგინალი არის თუ არა პროდუქცია და მეორე რაც ყველაზე მთავარია, ანუ რას იღებს, ანუ ამ საგარანტიო პირობებს გულისხმობ. თუ შენთან შეიძინა მომხმარებელმა ნებისმიერი პროდუქცია. სწორედ ამ ხელშეკრულებით ორივე კითხვას უკვე გაეცა პასუხი, ანუ დღეს საქართველოში არსებულ ბაზარზე არის რამდენიმე კომპანია, რა თქმა უნდა, რომელსაც აქვს ავტორიზებული რესელერის სტატუსი. არსებობს რამდენიმე კომპანია, რომელიც ცვლის პროდუქციას თავისი ხარჯებით, ასე ვთქვათ, ეს არის დაახლოებით 1 კვირა, მაქსიმუმ 10 დღე, ხოლო Apple City-ში უკვე შეძენილ პროდუქციაზე, ანუ ჩვენ ან კომპანია, რომელიც 1 კვირის განმავლობაში თავის ხარჯზე იღებს, რა თქმა უნდა, მის სასურველი არ არის და სწორედ ამიტომ არის ხოლმე რაღაც რეპუტაციაზე საუბარი, მოგეხსენებათ ალბათ. ამიტომ ჩვენთან შედენილ პროდუქციას უკვე Apple ემსახურება, ანუ Apple-ის ავტორიზებული თუ iPhone-ზე არის ხოლმე დაწყებული iPhone-და დამთავრებული MacBook-ამდე, მშვენიერი MacBook-ია. მადლობთ. ამიტომ ჩვენ უკვე არ ვიღებთ ანუ ჩვენ თავზე ჩემი და არაფერს. ამიტომ ჩვენ შედენილ პროდუქციას, რა თქმა უნდა, ანუ ემსახურება უკვე Apple-ის ავტორიზებული რესელერი საქართველოში, თბილისში, ანუ ჩვენ ვცდილობთ დავამკვიდროთ მართლა Apple-ის სტანდარტები, ანუ ჩვენ შედენილ პროდუქციას არ ემსახურება ჩვენი სერვისი. ამერ გაგიძვირათ თუ არა თქვენ პროდუქცია და გააძვირათ თუ არა შესაბამისად მომხმარებლისთვის პროდუქცია და ამ ფასში თუ ასეთი არის, რა დამატებით სარგებელს იღებს და რამდენად არის საპირწონე, თქვათ, დამატებით ღირებულების გადახდა იმ სერვისებისათვის, რომელიც ამ გარიგების შედეგად უკვე Apple-ის მომხმარებელს ექნება. იცით, თვითონ Apple არის დაინტერესებული იმაში, რომ მოხდეს მაქსიმალურად დაკმაყოფილება მომხმარებლის ამ სერვისის კუთხით. არანაირი გაძვირება ამას არ გამოუწევია. პირიქით, სხვათა შორის ყველაფერი მაქსიმალურად იმ დონეზე არის აწეული, რომ მომსახურება მოხდეს მაქსიმალურად სწრაფად. აქამდე თუ იყო საჭირო გარკვეული რაღაც კონსულტაციების გავლა ონლაინ რეჟიმში, ამ შემთხვევაში ეს უფრო გამარტივდა და მომხმარებელი უფრო მალე მიიღებს ასევე პასუხს და შესაბამისად ახალ მართლებულია იმაში, რომ მას ემსახურება ოფიციალური Apple და ეს არის ჩვენი მომხმარებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. ოფიციალური Apple-ის მომსახურება, ანუ სხვა რისელერებთან შედარებით რა კონკურენტული უპირატესობაა ეს, ანუ გამორიცხულია, რომ სხვანაირად ეფექტური და ეფექტიანი დახმარება მიიღოს? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს გამოიხატება იმაში, რომ სხვა, ასე ვთქვათ, გამყიდულ კომპანიებში და სერვის ცენტრებში ხო ხდება ნაწილების ჩანაცვლება, ასე ვთქვათ, არაორიგინალი ნაწილებით. ხოლო ჩვენთან ეს მოხდება
ხდება, ანუ Apple როგორ ახორციელებს თავის სერვისს. ძირითადად ხდება ეკრანის შეცვლა, ან ბატარეის შეცვლა, სხვა ნებისმიერ შემთხვევაში უკვე თვითონ პროდუქტი იგზავნება თვითონ Apple-ში და მომხმარებელი იღებს ახალ ნივთს, ანუ არ ხდება იქ რაღაცის შეკეთება, რაღაცის წარმოადგენელი ნაწილებით, ანუ თუ მომხმარებელმა ეკრანი ხო გასაგებია რომ ახლა თვითონ დაუვარდა არაფერი სხვათა შორის აი სწორედ ამ შემთხვევაშიც თუ მისი ზიანით მოხდა ტელეფონის დაზიანება, Apple City-ს აქვს დაზღვევის სერვისი. ან მაგალითად გადყდა ეკრანი, წყალში ჩაუვარდა ან რაღაც სხვა დაზიანება მოხდა ტელეფონზე, მას უბრალოდ მოაქვს ჩვენთან სერვის ცენტრში და შემდეგ სადაზღვეო უნაზღაურებს დიახ ამ ღირებულებას. სახალხოდ რამე განსაკუთრებულ აქციას ხომ არ პირდაპირ მოხმარებელს? ყოველ წელს აბსოლუტურად ყოველ წელს ჩვენ გვაქვს რამდენიმე ანუ ბოლო კვირა რა თქმა უნდა ზედმეტად ფასდაკლებული ასე ვთქვათ. ამას ჯერჯერობით არ დავანონსებთ, იმიტომ რომ ჯობია რომ მომხმარებელმა იცოდეს ეს 25 დეკემბრიდან, როგორც წესი აბსოლუტურად ყველა მომხმარებელი, არც ერთი მომხმარებელი საჩუქრის გარეშე არ გადის ჩვენი მაღაზიიდან და რაც შეეხება ფასს, განსაკუთრებული ფასი, რა თქმა უნდა, წელს იქნება iPhone 10-ზე, იმიტომ რომ მსგავსი მოთხოვნა არ ყოფილა წლების განმავლობაში მობილურზე, მარტო შავ პარასკევს ასე ვთქვათ გაიყიდა რაღაც რეკორდული მაჩვენებელი და ტრილიონები. რეკორდული მაჩვენებელი არა მარტო ამ სფეროში და ამ სეგმენტში, ზოგადად რაც რამე გაიყიდა, ყველაზე მეტი ეს iPhone-ი გაიყიდა. ამიტომ ჩვენ ხმარებელს ყოველთვის პირდებით ძალიან ისეთ რა ქვია მსუხე არა მსუხე საჩუქრებს და არა რაღაც ისეთ რა ქვია რომელსაც გადაწყვეტილი გაქვთ რომ თქვენი სმარტფონი განაახლოთ 25 დეკემბრამდე თუ მოითმეთ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გეოდებათ წინ მადლობა სტუმრობისათვის ალექსანდრე რევაზიშვილი Apple City-ს მარკეტინგის მენეჯერი და ბაჩი უკაცრავად დამოვისვდა გვარი ბაჩი ბიბილაშვილი Apple City-ს გენერალური მენეჯერი ხსნურობდნენ საქმიანი დილაში. მადლობა მათ სტუმრობისათვის საინტერესო ინფორმაციისათვის. რეკლამის დრო გვაქვს და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. გარემოს პრობლემებისათვის ყურადღების მისაპყრობად შექმნილი საგამოფენო პროექტი Live Life 10 დეკემბრიდან ზურაბწერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი და საზოგადოებრივი გაერთიანება idea პარტნიორ Solar Energy Georgia საქველმოქმედო გამოფენას ოფიციალურად გახსნილად გამოაცხადებენ. ამ ექსპოზიციის საფუძველი ფონდ ideas დამაარსებლის ლილა ალიევას ნამუშევრებია, თუმცა მხოლოდ ლილა ალიევას ნამუშევრები არ იქნება აქ წარმოდგენილი. კიდევ რას ვნახავთ და როდიდან როდემდე ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ თათაკ სოვრელთან ზურაბწერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის დირექტორის გამოფენების ორგანიზების და პიარის დარგში. მადლობა დილა მშვიდობისა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ხვალ იხსნება ხვალად თუ ზეგ იხსნება. ზეგ იხსნება 10 დეკემბრიდან 31 იანვრის ჩათვლით ორთვიანი იქნება ეს საგამოფენო პროექტი. ზურაბწერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში იქნება წარდგენილი და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ბევრი დამთვალიერებელი ეყოლება, რადგან ეს პრობლემა სერიოზულად გლობალურია მთელ მსოფლიოში ეკოლოგიის კონცეფცია, კი ვახსენე ნაწილობრივ რა არის თავი იდეა, მაგრამ თვითონ ამ გამოფენის კონცეფცია რა არის და რამდენად არის გამოფენით გამოხატული სწორედ ამასთან დაკავშირებული საკითხები, ან თქვათ რისთვის იქნება შემდეგ ამ გამოფენით მიღებული შემოსავლები ან ასე შემდეგ მიმართული. ამ გამოფენაზე წარდგენილი ნამუშევრები, ექსპოზიცია მთლიანად მიძღვნილია, ანუ ავტორებს ჯერ მოვთქვათ ის, რომ მთლიანი ექსპოზიცია შედგება არა მხოლოდ ლილა ალიევას ნამუშევრებით, ასევე წარდგენილი არიან აზერბაიჯანელი მხატვრები და ქართველი 4 მხატვარი შეუერთდა ამ პროექტს. ეს არის ოლეგ ტიმჩენკო, დავით ალექსიძე, გიგა კობიძე და დავით მჭედლიშვილი, იგივე დანტე. ოლეგ ტიმჩენკოს პროდუქტიული ხანა უდგას როგორც ჩანს, იმიტომ რომ პერსონალური გამოფენაც ხონდა ამას წინათ ერთ თვის წინ. ძალიან სასიამოვნოა. წამყვანი თემა ესე იგი არის გარემოს დაცვა.
დიახ, გარემოს დაცვა და თვითონ ამ პრობლემის დანახება დამთვალიერებლისთვის და საზოგადოებისთვის, რომ საზოგადოებამ ეს პრობლემა რეალურად შეიგრძნოს და დაიწყოს რაიმე ქმედება. რატომ გადაწყდა საქართველოში ახლა და ამ დროისთვის, ან როგორ მოხდა საერთოდ დაკავშირება ლელა ალიევასთან და ორგანიზება ამ ყველაფერში იმისათვის, რომ ეს გამოფენა შემდგარიყო. თან არ არის ცოტა დროით, თითქმის 2 თვის განმავლობაში იქნება დამთვალიერებლისთვის ღია. ეს გამოფენა დიდ ქალაქებში უკვე წარდგა, ლონდონში იყო, ბერლინში, პარიზში, მოსკოვში. შემდგომში არჩიეს ჩვენი დედაქალაქი. რატომღაც ლელა ალიევამ გადაწყვიტა, რომ ჩვენთანაც აქტიურად არის ეს წამოწებული ამ პრობლემის ადმირალების ინიციატივა გამოჩენილი. მათი მხრიდან იყო და დაგვიკავშირდნენ და ჩვენც რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით დავთანხმდით, რადგან ესეთი გრანდიოზული მასშტაბური გამოფენა იქნება თვითონ ლელა ალიევას პირველად საქართველოში და რა თქმა უნდა მოხარულები ვართ. ამ გამოფენის მოწყობამ რა მხოლოდ ტილოებია თუ ინსტალაციები სხვა მედიუმებთანაც გვაქვს საქმე? მრავალფეროვანია ეს გამოფენა, ჯერ მარტო იმიტომ რომ მრავალი ავტორი ყავს ამ გამოფენას მონაწილე. არის როგორც გრაფიკა, ფერწერა, ინსტალაციები, ვიდეო. ანუ მოითხოვა ამან დარბაზის გადაწყობა, რამე სპეციალური გარემოს შექმნა, როგორც ხშირად ხდება ხოლმე ეს თანამედროვე ხელოვნების მუზეუმებში და ეს პრობლემაა სულ ეს დიდი ექსპოზიციების მომზადება, რომელიც ნამუშევრების სპეციალურად, ანუ სპეციალურ გარემოს შექმნას გულისხმობს ნამუშევრებისთვის. ამ პრობლემის წინაშე დადექით თუ რაც ქონდათ ასე ვთქვათ მოწყობილი და მაყოფილა ყველა არტისტების სურვილები და ჩვეულებრივად ინტეგრირდნენ თქვენ სივრცეში. რა თქმა უნდა, იცოდნენ რომ მოხდენილიყო უბრალოდ ინტეგრაცია, მაგრამ არ გამოვიდა, იმიტომ რომ დაჭირდა ზედმეტი კედლების აშენება, ზედმეტი სივრცეების აშენება, თვითონ დახურული სივრცეები არის ინსტალაციები. დარბაზი ხილად. შეცვლილი არის სამივე დარბაზი და ჩვენც ძალიან მოხარული ვართ მუზეუმი, რომ ესეთი დონის გამოფენა არის ჩვენთან. რამდენი ექსპოზიცია იქნება წარმოდგენილი, რამდენი? წარმოდგენილი იქნება 200-ზე მეტი ნამუშევარი მთლიანობაში. სამ დარბაზში ერთდროულად. სამ დარბაზში ერთდროულად. როგორ შეერჩიეთ ქართველი მხატვრები, ან ვინ შეერჩიებინ იყო ამ დროს გადამწყვეტილების მიღები? თვითონ ქალბატონმა ლეილამ გადაწყვიტა, უბრალოდ ჩვენ მივაწოდეთ ქართველი მხატვრები, სია, როგორ გითხრათ, ვინც უშუალოდ ამ პრობლემასთან იყო რაღაც კავშირში და დაინტერესებული იყო ამ თემით. ჩვენ შევარჩიეთ მაგალითად ბატონ დავით ალექსიძეს აქვს ინსტალაცია, რომელიც თლიანად გამოსახავს და გადმოსცემს აი ამ პრობლემას. ანუ კონკრეტულად ნამუშევარია ამ თემაზე. დიახ, იგივე დანტესაც იგივე თემა აქვს, მხოლოდ ამ თემაზეა ნამუშევარი. ანუ რამე კვოტა იყო, რომ ამდენი ქართველი მხატვრის კოლაბორაცია უნდა ყოფილიყო თავის უცხოელ კოლეგასთან, თუ თემატური თვალსაზრისით შერჩევისას ვისაც ჰქონდა, ყველა მიიღო მონაწილეობა, ვინც ამ თემას შეხმიანებია თავისი ხელოვნებით. უფრო ვინც შეხმიანებია და ვინც დაინტერესებულია ამ თემასთან დაკავშირებით. გიგა კობიძეს ფოტოები აქვს წარდგენილი, ის ფოტოებიც გადმოსცემს ამ თემას პირდაპირ კავშირში. ესე იგი გვაკლია დაინტერესება ქართულ ხელოვნებში გარემოს პრობლემატიკის მიმართ და შეგვიძლია მოუწოდოთ. კვირას გაიხსნება გამოფენა და სანამ უკვე სტუმრობას შევაჯამებ, თქვენი რჩევები და მოვისმინო, რომელი დარბაზიდან ან რომელი ნაწილიდან შეიძლება დათვალიერების დაწყება და თქვენთვის ყველაზე განსაკუთრებული ემოციები, რომელმა ნამუშევრებმა გამოიწვია, დარწმუნებული რომ სამუშაოები ხო უკვე ბოლო შტრიხებს გადის და სამზადისი თითქმის დასრულებული არის. დამთვალიერებელი, რომელიც მოვა საგამოფენო სივრცეში, რა უნდა ნახოს პირველ რიგში? ჩემზე ძალიან დიდი
შაბეჭდილება მოახდინა გული, ესეთი ინსტალაცია არის, ნამდვილი ადამიანის გულის ფორმა არის, მთლიანად ხეებში და როგორც გულისა და შიგნით ადამიანის სხეული არის მოწყობილი თავის არტერიებით, სისხლძარღვებით, იგივენაირადაა გაკეთებული ეს ოთახი თავის ხეებით, ფესვებით და ერთმანეთში ერწყმის და ხმა არის ლეილა ალიევას გულის ცემის ამ ოთახში. დიდია, ანუ ადამიანის შეუძლია შეგნით ამას დაჭირდა ალბათ, ხო, სპეციალური ახალი ნაგებობები. მარტო მაგას არა, დიახ, კიდე მრავალ საინტერესო ექსპოზიცია ინტრიგა შევიტანეთ ამ გამოფენაში. მოგძანდით და ორი თვის განმავლობაში ყველა მსურველს, ვისაც გაუჩნდა ინტერესი და დარწმუნებული რომ ძალიან ბევრს გაუჩნდა ცოტა, იმიტომ რომ აღწერით ნამდვილად საინტერესო უნდა იყოს. რა მოხდება ორი თვის განმავლობაში ამ გამოფენაზე? შეგეძლებათ უკვე კვირიდან ნახოთ. თათი აქსროლს მასპინძლობთ ჩვენ საქმიანი დილაში ზურაბწერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის დირექტორი, გამოფენების ორგანიზაციის და PR-ის დარგში, სწორედ ზურაბწერეთლის საგამოფენო სივრცეში იქნება წარმოდგენილი ეს ექსპოზიცია. ჩვენ კიდევ ერთ საგამოფენო ნაწილზე უნდა გადავიდეთ. ამ შემთხვევაში უკვე ექსპო ჯორჯიასკენ თბილისში ენერგეტიკის, ელექტროენერგეტიკისა და კომუნიკაციების რიგით მეოთხე საერთაშორისო ფესტივალი უკვე გაიხსნა და მათი მიზანია რომ შემოიტანოს საქართველოში უახლესი ტექნოლოგიები და საერთაშორისო გამოცდილება. ამ გამოფენის პარალელურად კი ორი დღის განმავლობაში სხვადასხვა ღონისძიებაა ჩანიშნული. უფრო მეტი დეტალის შესახებ მარიამ ადამია ისაუბრებს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება უშუალოდ გამოფენიდან. მარიამ, დილა მშვიდობის. მე კი დავაანონსე გახსნა, მაგრამ შენ მაინც მინდა რომ დაგვიდევსო, გაიხსნა თუ არა უკვე გამოფენა და რა ხდება მან. დილა მშვიდობის, ანა, ჯერ არ გახსნა საგამოფენო ცენტრი ექსპო ჯორჯია. ორ გამოფენას მასპინძლობს, ამჯერად ეს არის ენერგეტიკის ენერგოტექნიკისა და კომუნიკაციების რიგით მეოთხე საერთაშორისო გამოფენა. დღეს 11 საათზე გაიხსნება და საღამოს ხვალ საღამოს დასრულდება. ასევე აქ მონაწილეობას იღებს მსოფლიოს 8 სხვადასხვა ქვეყნის 26-ზე მეტი კომპანიის წარმომადგენელი, მიზანი კი ქვეყანაში დარგის განვითარება. ასევე უახლესი ტექნოლოგიების ქვეყანაში შემოტანა და რა თქმა უნდა ქართულ და უცხოელ კომპანიებს შორის ურთიერთკავშირების დამყარება. თუმცა გარდა გამოფენა გაყიდვისა, ასევე ორი დღის განმავლობაში ჩანჩნულია კონფერენცია სახელწოდებით განახლებადი და ალტერნატიული ენერგეტიკა 2017 და მასში მონაწილეობას იღებს დარგში მოღვაწე 16 პროფესიონალი ადამიანი. ასევე ექსპო ჯორჯიას გუნდმა ორგანიზება მოუწყო B2B შეხვედრებს, თუმცა უფრო დეტალურად რა მნიშვნელობა აქვს გამოფენას ქვეყნისთვის და კომპანიებისთვის, ამაზე დეტალურად ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. შაბასემზეს დეპარტამენტის მენეჯერი და ასევე შაბასე თერმოცენტრის ხელმძღვანელი. დილა მშვიდობისა ბატონო, მადლობა რომ ხართ წვიმიდან ჩვენთან ერთად. ბატონო სარგო, პირველი კითხვა თქვენთან გადმოვალ, რა პროდუქცია გაქვთ გამოფენილი და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება და მსგავსი ღონისძიებების ჩატარება ქვეყნისთვის და უშუალოდ თქვენი კომპანიისთვის? გამარჯობათ, მივესალმები კომპანია პირველის მაყურებლის აუდიტორიას. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ესეთი ტიპის გამოფენებს და შევცდილობთ მივიღოთ ყველა ძირითად გამოფენაში, რაც კი საქართველოში იმართება და ასევე დავაკვირდეთ სხვადასხვა საერთაშორისო გამოფენებსაც, რამე თუ სხვანაირად ჩვენი კომპანია კონკურენტუნარიანი ვერ იქნება თუ მომხმარებელს არ შესთავაზა ძალიან ბევრი სიახლე, ინოვაციური ტექნოლოგიები, ახალი პროდუქცია. ჩვენი კომპანია ძირითადად ახორციელებს სამი მიმართულებით თავის მოღვაწეობას, ეს არის გათბობა, საკანონიზო სისტემები და წყალმომარაგების სისტემები. ჩვენ ბრენდ პორტფოლიოში არის ისეთი ცნობილი ბრენდები, როგორც არის უპონორი, როგორც არის დაიკინი, როგორც არის Pirveli. ვცდილობთ რომ ჩამოვიტანოთ ჩვენი დაკვირვების შედეგად ქართულ ბაზარზე შესაბამისი და სწორი პროდუქტი შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს და მისაღებ ფასში, რა თქმა უნდა. მაგალითად, ჩვენ ამ წელს გავხდით ისეთ ცნობილი კომპანიის წარმომადგენლები, როგორც არის უპონორი, ეს გერმანული ბრენდი არის, რომელიც გამოირჩევა რომელიც პიონერი არის მილების წარმოების ტექნოლოგიაში. მათ პირველად დაიწყეს 50 წლის წინ ისეთი ცნობილი მილის წარმოება, როგორც არის შეკერილი პოლიეთილენის მილი, რომელიც გამოიყენება რადიატორების გათბობაში, იატაკის დაჭერის გაგრილებასა და წყალმომარაგებაში. ასევე დაიკინი მოგეხსენებათ, ეს არის მსოფლიო მნიშვნელობის ბრენდი, ჩვენ ვართ წარმომადგენლები ცენტრალური გათბობის მიმართულებით.
ვახორციელებთ იმპორტს და რეალიზაციის საქართველოს ტერიტორიაზე და გვაქვს ასევე გაყიდვის შედგომის საგარანტიო სერვისი და ვცდილობთ, რომ ყოველ წელს დამნეგროთ ახალი ტიპის სერვისები და მოხმარებლები დავტოვოთ ძალიან კმაყოფილები. ასევე გვაქვს ესეთი ცნობილი იტალიური მარკა, რომელსაც ამ წელს შემოვიტანეთ, ეს არის ბოსკეტი, რომელიც უზრუნველყოფს ცხელ წყალს მუდმივად და ეფექტურად და ნაკლები დანახარჯების გარეშე ენერგეტიკის კუთ. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ კითხვით თქვენთან გადმოვალ ბატონო იესაბ, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, გამარჯობათ. ეს მსგავსი გამოფენა უკვე 4 წელია რაც სტარტდება. თქვენ მე რამდენად იღებთ მონაწილეობას და რა შედეგებით სრულდება ხოლმე როგორც წესი? ჩვენ პირველად ვიღებთ მონაწილეობას, დავინტერესდით გამოფენით მისი საერთაშორისო ფორმატის გამო. მოგესალმებით პირველ რიგში კომპანიამ ზედსახელით. კომპანიამ წელს იზეიმა 20 წლის თავი დაარსებიდან. კომპანიის პროფილი არის როგორც დისტრიბუტორი, ასევე ორიენტირებულია პროექტებზე, ეგრეთ წოდებულ B2B სეგმენტზე. ჩვენ აქ წარმოდგენილი ვართ მრავალფეროვანი პროდუქციის ცით, მათ შორის არის რადიოკავშირგაბმულობის საშუალებები, პროფესიონალური ტექნიკა, ენერგოსისტემები და მზის სისტემები, ვიზუალური გადაწყვეტილებები, ქსელური ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. კომპანიას ცნობადი და მსოფლიო ლიდერი ბრენდების მხარდაჭერით და დაგროვილი გამოცდილებით აქვს იმის უნარი, რომ განახორციელოს წარმატებული პროექტები და ჩვენც ვიმედოვნებთ, რომ გამოფენის ვიზიტორებისთვისაც საინტერესო იქნება ჩვენი წარმოდგენილი პროდუქცია და შემოთავაზებები. მადლობა თქვენ საინტერესო ჩართვისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ გამოფენა, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით, დღეს 11 საათზე გაიხსნება და 2 დღის განმავლობაში შეიძლება დაინტერესებულ პირებს რომ მოვიდნენ და დაათვალიერონ აქ გამოფენილი პროდუქცია. მადლობა, ძალიან საინტერესო კონფერენცია გაიმართება, რომელსაც მსურველები და დაინტერესებული სფეროს წარმომადგენლები აუცილებლად უნდა ესწრებონ და მიიღონ მონაწილეობა. მადლობა მარიამ ადამიანს. ჩვენ კიდევ ერთი კომპანიის სიახლეები უნდა გავაცნოთ. მაყურებელს კომპანია ემკრედიტ მომხმარებელს კიდევ ერთი ფილიალი შესთავაზა და ინტერესებულ პირებს გაგარინის 14-ში კომპანიის მომსახურების მიღება შეუძლიათ. ამასთან ემკრედიტი აქტიურად ჩაერთოს სოციალურ აქტივობაშიც და კომპანიის პრიორიტეტულ მიმართულებებსა და სამოვალ გეგმებზე უკვე ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. გამარჯობა, ისმენ. 5%-იანი საპროცენტო განაკვეთი ნივთების ტარების უფლებით. ეს ის მთავარი უპირატესობაა, რასაც კომპანია ემკრედიტი თავის მომხმარებლებს თავაზობს. უკვე არსებულ 3 ფილიალს ემკრედიტმა რიგით მეოთხე გაგარინის 14 ნომერში დაამატა. ეს არის ჩვენი ახალი ფილიალი, გაგარინის 14 ნომერში ვართ. ბევრად უკეთესი ფილიალია წინასწარ შედარებით, იმიტომ რომ ვცდილობთ ყველანაირად, რომ კარგი, ესე ვთქვათ, გარემო შევქმნათ არა მარტო კლიენტებს, არამედ ჩვენს თანამშრომლებსაც. გამოვრჩევით თუნდაც საპროცენტო განაკვეთით, ყველაზე ნაკლები განაკვეთი გვაქვს 5% ტარების უფლებით ნივთებზე. გამარჯობათ. როგორ გამდებით? ემკრედიტი აქტიურად მონაწილეობს სხვადასხვა სოციალურ აქტივობებში, რომლის ფარგლებშიც სულ რამდენიმე დღის წინ საფინანსო კომპანიის წარმომადგენლობა წყნეთის მოხუცებულთა თავშესაფარს ეწვია და მისი მობინადრეები საჭირო ინვენტარით მოამარაგა. წყნეთის თავშესაფარში ვიყავით, მოხუცების დავეხმარეთ სხვადასხვა რითი რაც დაჭირდათ, ანუ საკვებით, ნივთებით და ასე შემდეგ. ძალიან ყვაყოფილები ვართ, სხვა ემოცია მოდის ხო ხვდებით ამ დროს და ნუ ისინი ძალიან ყვაყოფილები დავშნენ და ძალიან გიყვარს ეს საქმიანობა. როგორც კომპანიის მენეჯმენტი განმარტავს სამომავლოდ კიდევ იგეგმება მსგავსი აქტივობების განხორციელება. უფრო მეტიც ისინი მოუწოდებენ სხვა კომპანიებს მსგავს აქტივობებში ჩართვისკენ, რათა დაეხმარნონ მათთვისაც ეს მართლა ესაჭიროება. არ იყო პირველი შემთხვევა, ამაზე ეხლა მაღლა საუბარი არც გვიყვარს, მაგრამ ნუ ამ ერთხელ ვამბობთ იმიტომ, რომ მოუწოდოთ სხვა კომპანიებსაც შემოგვიერთდნენ მსგავს აქციაში, როდესაც გვექნება კიდევ ერთხელ, ან მრავალჯერ გვექნება კიდევ. ემკრედიტი განვითარებას კვლავ განაგრძობს, მათთვის მომხმარებლების საჭიროებებზე ზრუნვა ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა, ამიტომ საახალწლოდ კომპანია მათ მრავალ სიახლეს პირდება.
რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ ისევ ტექდათვალიერებაზე. დილით პრეზენტაციაში უკვე იყო იმაზე, თუ რას გულისხმობს ტექდათვალიერება, რომელიც სულ რაღაც 2 კვირაში ეტაპობრივად უნდა დაიწყოს და გარკვეული კატეგორიებისათვის პირველივე წელს უნდა მოხდეს ამ ტექდათვალიერების გავლა. ეს ეტაპები და ტექდათვალიერების გავლისთვის საჭირო კრიტერიუმები იქნება ჩვენი საუბრის თემა სტუმართან. ეკელ ალიაშვილს მასპინძლობს საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარეს დილა მშვიდობის ეკა. მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ის კრიტერიუმები და ის პირობები, რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ წარმოადგინა საქმიანი დილის მაყურებელს უკვე გავაცანით პუნქტობრივად, თუმცა ორი დღის წინ გამართულ შეხვედრაზე მინდა გითხოთ პირველ რიგში, რომელიც ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან გაიმართა. იმყოფებოდით თქვენ სავარაუდოდ ამ შეხვედრაზე. თქვენ რა შთაბეჭდილება დაგჭათ, რა ინფორმაცია მიიღეთ და რა შენიშვნები გაქვთ ამ ეტაპისათვის? თუ გაქვთ მშვიდობისა, მოგესალმებით. დიდი მადლობა ამ საკითხის განხილვისთვის. დიახ, შეხვედრა დიდი ხანია ჩვენ საუბრობთ ამის საჭიროებაზე და კარგია რომ შედგა. პრინციპში პირველიდან იწყება თქვენი საუბრეთ სხვადასხვა კატეგორიის ავტომობილებისთვის, თუმცა უნდა აღინიშნოს რომ ამ კატეგორიის ეს არის M2M3 კატეგორია დიახ ავტომობილები, რომლებიც ავტობუსები, მიკროავტობუსები თუ სატვირთოებისთვის დღესაც მოქმედებს ტექნიკური ინსპექტირება, მოგეხსენებათ, მათი დაახლოებით 15% მიდის ინსპექტირების ცენტრში აი ამ მონაცემებით, ამიტომ ჩვენ არ გვინდა რომ იგივე მდგომარეობა განმეორდეს, თქვათ შემდეგ წელს პრაქტიკულად ამ მიმართულებით იცვლება მხოლოდ ის რომ ჯარიმები იზრდება, თუ დღეს არის 10 ლარი მაგრამ მეორეს მხრივ თავად ტექდათვალიერების გავლისათვის საჭირო ინსტიტუტები, რომლებიც უნდა ჩამოყალიბდნენ კონკრეტულ კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ, დღეს რამდენად არსებობს. ის ავტომობილები, აი მაგალითად სამარშრუტო ტაქსიები, ავტობუსები თუ გადასაზიდი ტრანსპორტი, თუ კი მათ აქვს ტექდათვალიერება გავლილი, რამდენად იქნება ვალიდური ეს ტექდათვალიერება 2018 წლის 1 იანვრიდან. ანუ ექნება თუ არა მათ საჭიროება რომ ხელახლა გაიარონ ტექდათვალიერება, მცირე პროცენტზე ვსაუბრობთ, მაგრამ მაინც მათთვის ხდება თუ არა სავალდებულო რომ კიდევ ერთხელ გაიარონ შემოწმება. მათთვისაც გავლილი აქვთ ის ეთვლებათ და აღარ მოუწევთ თქვათ კონკრეტულ ადამიანამდე გავლა, მაგრამ ვისაც არა აქვს გავლილი, მათ ბუნებრივია ისინი უნდა მივიდნენ. რაც შეეხება ტექინსპექტირების ცენტრებს, აქაც დიახ კრიტერიუმები წარდგენილი იქნა და მათი მუშაობა უნდა გაუმჯობესდეს და იყოს გარკვეულ სტანდარტებში მოქცეული. ჯარიმაზე ვიტყოდით, ეს მნიშვნელოვანი ფაქტია, იმიტომ რომ დღეს თუ 10 ლარია შეიძლება ურჩევნოდეს მძღოლს დაჯარიმდეს, ვიდრე მივიდეს იქ და მთელი ეს პროცედურები გაიაროს, ამიტომ 200 ლარი იქნება იურიდიული პირისთვის და დამატებით 50 ლარი ფიზიკური თავად მძღოლისთვის, ან 250 ლარი ჯარიმა ის ვინც არ მივა ტექინსპექტირების ცენტრში. ეს ერთჯერადად პირველ შემთხვევაში? ყოველ 24 საათში შეუძლია პოლიციას დააჯარიმოს. ყოველდღიურად შეიძლება 250 ლარიანი ჯარიმა დაეკისროს. თუმცა აუცილებლად ეს პროცედურაც საინტერესოა, როდესაც მივა ტექინსპექტირების ცენტრში და თქოთ ვერ გაიარა, ერთი თვის განმავლობაში მას შეუძლია კვლავ იგივე ცენტრს ესტუმროს და უფასოდ გაიაროს. ამის შესაძლებელია თუ არა ავტომობილის გამოყენება, გადაადგილების საშუალება, თან თუნდაც სამსახურისათვის, რომელსაც იყენებენ ასეთი ტიპის ტრანსპორტს. დიახ, ჯერჯერობით ერთი თვის განმავლობაში მას აქვს შესაძლებლობა. ძალიან სწორი შეკითხვა, იმიტომ რომ უნდა მოხდეს იყოს ეს მოსაზრებები, რომ მას არ უნდა ჰქონდეს საშუალება გარეთ გასვლის, თუმცა ამ ეტაპზე ესე გადაწყდა, რომ ერთი თვის განმავლობაში ვადა მიეცემა, თუმცა თუ ხელმეორედაც ვეღარ გაიარა და მესამედ მოუწია, კვლავ უნდა გადაიხადოს იგივე საფასური და უკვე ყოველ 24 საათში შეიძლება დაჯარიმდეს. საკმაოდ ესეთი პირველად ასე რომ ვთქვათ, ამ რეფორმის დასაწყისისთვის ნამდვილად არ არის ცუდი პირობები მძღოლებისთვის, მაგრამ ველოდებით ბუნებრივია უკვე შემდეგ ტალღაც რაც უფრო ისეთი იქნება გაართულებს ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ 2018 წლის მეორე ნახევრიდან უკვე კერძო ავტომობილები, იურიდიული პირების ავტომობილები შემოდიან, ეს იქნება კერძო თუ საჯარო სექტორიდან. შემდეგ 1 ოქტომბრიდან უკვე 3 და 0 ძრავიანი და უფრო მაღალი ძრავის მქონე ავტომობილები და 19 წლიდან პრაქტიკულად მთელი ავტოპარკი. აქვე ვისარგებლებს შემთხვევით და ყველა მძღოლს ვეტყვი, რომ ბოლოს აღარ იყოს წუწუნი, რომ თქვა არ მქონდა ამის შესაძლებლობა და ვერ ვაკეთებ ავტომობილს. თავიდანვე დავიწყოთ პრაქტიკულად 1 წლის ვადა ეძლევათ მძღოლებს იმისთვის, რომ ნელ-ნელა დაიწყონ უკვე თავისი ავტომობილები
ავტომობილების მოიყვანა წესრიგში და შემდეგ შეამოწმდა. უნდა ითქვას, რომ დიახ, 7 კრიტერიუმი სულაც არ არის ძალიან ისეთი მკაცრი მოთხოვნა, რომელიც კრიტერიუმების პარამეტრები მე იმ პრეზენტაციაში, რომელიც ხელმისაწვდომი იყო ჩვენთვის, ვერ ვნახე სიმართლე გითხრათ. აი მათ შორის გამონაბოლქვის შემთხვევაში რამდენი შეიძლება იყოს პროცენტულად ნახშირორჟანგი თუ სხვა რა სითვლიან კიდევ. ანუ აი ეს სად შეიძლება რომ მოვიძიოთ, რამდენად ფლობ თქვენ ინფორმაციას და რამდენად კაცრია ამ მიმართულებით ის ახალი რეგულაციები, რომელიც ამ რეფორმის ფარგლებში ამოქმედება. გამონაბოლქვი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და მტკივნეული საკითხია. აქ მოწმდება მხოლოდ ერთ პარამეტრს, ეს არის CO და მისი გამონაბოლქვის მინიმალური ოდენობა 0.8%, მაგრამ ეს იმ კატეგორიის ავტოპარკისთვის, რომელთაც არ აქვთ კატალიზატორი და პრაქტიკულად ეს ორი ტიპის მაღალ ბრუნვაზე და უქმ სულაზე უნდა იყოს ამ ტიპის ეს არის საშუალო, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ჩვენ ავტოპარკის დიდი ნაწილი ყავს ესეთი ავტომობილები, რომლებიც სტანდარტულად მათი გამოშვების თარიღით აქვთ მინიჭებული, ვთქვათ, უფრო მაღალი, ასე რომ ვთქვათ, გამონაბოლქვის დოზა, შეიძლება იყოს ეს 2.5 ან 4.5 მაქსიმუმი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ ეტაპისთვის ჰაერის მიმართულებით მხოლოდ CO-ზე იქნება შემოწმება და ეს არის მინიმალური სტანდარტი, ვფიქრობ, რაც ყველა მძღოლმა უნდა დააკმაყოფილოს და უნდა შეიცადოს. ეკა ერთი საკითხი არის თავად მძღოლების პასუხისმგებლობა, მათი მობილიზებულობა, ორგანიზებულობა და ასე შემდეგ. თუმცა მეორე ჩვენ ამავე სტუდიაში ბევრჯერ დაგვისვამს ეს საკითხი და მასში პასუხები ვერ მივიღეთ. დღეს 2 კვირა რჩება ფაქტობრივად. ჩავთვალოთ, რომ თუნდაც 1 წელი იმისათვის, რომ უკვე სხვა ავტომობილებმა, რომლებიც არ განეკუთვნებიან იმ განსაკუთრებულ კატეგორიას, რომელიც ეგრევე უნდა დაექვემდებაროს ტექნათვალიერებას, უნდა გაიარონ ეს პროცედურა. რამდენად მოხდა ბიზნესების გადაწყობა, რომლებიც თავად იქნებიან შემოწმებლები ავტომობილების. რამდენად გაჩნდა ბაზარზე ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც შეამოწმებენ და მათაც აქვთ კონკრეტული პირობები წაყენებული, მათაც აქვთ გარკვეული ვალდებულებების შესასრულებელი. დღეს აქვს თუ არა სამინისტროს თქვენ თუ დასვით ეს კითხვა, მოძიებული ინფორმაცია, რამდენად შესაძლებელი იქნება იმ მასის ავტომობილების შემოწმება, რომელიც დღეს ქვეყანაში არსებობს. დიახ, აი ზუსტად 36 ხაზი, რომელიც დღეს არსებობს ტექნიკური ინსპექტირების ცენტრების მხრიდან, ისინი მათ ჩადეს ინვესტიცია და კიდევ 51 ცენტრი შენდება ჩვენი მონაცემები, როგორც გვაქვს, ანუ პრაქტიკულად მზაობა მიმდინარეობს, თუმცა ჯერ გადაწყვეტილი არ არის, ვთქვათ, აქ საუბარი არის განლაგება, როგორ იქნება, ვთქვათ, იგივე რეგიონებში, რომ ხელმისაწვდომობა უფრო კომფორტული იყოს მძღოლებისთვის და მათ მთიდან არ მოუწიოთ, მაგალითად, შორიგზის გავლა და ასე შემდეგ. ანუ ამაზე ჯერ კიდე მიმდინარეობს ჯელობა, თუმცა ამის პარალელურად მიუხედავად ამისა, ეს ვთქვათ, როგორ გადაწყდება საბოლოო ჯამში ლოკაციებს გულისხმობ, მიმდინარეობს პროცესი და ეს კომპანიები, ეს კერძო სექტორი მზადყოფნაში იქნება 1 ივლისიდან სავარაუდოდ, იმიტომ რომ შემდეგი ტალღა უკვე ნამდვილად შემოვა წლის განმავლობაში დაახლოებით 250,000 ავტომობილი უნდა გადიოდეს ტექინსპექტირებას 2019 წლიდან უკვე პრაქტიკულად მთელი ავტოპარკი. ამიტომ ეს ერთი წელი ყველა სექტორისთვის რაღაც მოსამზადებელ ეტაპად ითვლება და არ მინდა გამომჩეს აღსრულების ნაწილი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. დღეს ჩვენ მდგომარეობა გვაქვს ისეთი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა მოახდინოს ამის აღსრულება და კონტროლი. პატრულმა კვლავ უნდა გააჩეროს, ჯერჯერობით ჩვენ არ ვერ მივახციეთ, არა გვაქვს მზაობა, ვთქვათ, ტექნიკური აღჭურვილობის თვალსაზრისით, რომ ჭკვიან კამერებთან იყოს მიბმული, ვთქვათ, აღსრულება. თუ იქნება ბაზა, ანუ საპატრულო პოლიციის მანქანებს არ შეუძლიათ ნომრით გადამოწმება, იმ ავტომობილის შემოწმება რამდენად მოხდა? შეუძლიათ, მაგრამ მათ მოუწევთ გააჩერონ ავტომობილი და ვთქვათ, ამის შემდეგ გამოწერონ ჯარიმა, თუ ვთქვათ, ის არ არის ინსპექტირება გავლილი. მაგრამ წარმოგიდგენიათ, ახლა პირველი წელი გასაგებია, მაგრამ შემდეგ წელს უკვე პრაქტიკულად მთელი ავტოპარკი უნდა შემოწმდეს. პოლიცია ძალიან გაუჭირდება, მაშინ როდესაც სხვა ძალიან ბევრი ვალდებულებები აქვს, გაჩერება ავტომობილის და ესეთ დონეზე მონიტორინგი. ეს უნდა მოხდეს აუცილებლად, ამას წინასწარვე ჩვენ ვამბობთ, იმიტომ რომ ამას ჭირდება ბუნებრივი აღჭურვილობა, ჭირდება ფინანსური ვთქვათ, დანახარჯები და ის მზაობა უნდა მოხდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან, რომ 19 წლიდან მაინც უკვე ეს ელექტრონულად კამერების მეშვეობით ხდებოდეს ავტომატურ რეჟიმში გაკონტროლება ტექნიკური ინსპექტირების. ანუ რასაც მე ახლა გისმენთ ამ ყველა ეტაპზე, ერთადერთი ეს საკითხი არის პრობლემატური, რომელიც აღსრულების ნაწილს ეხება იმისათვის, რომ არ იყოს, ვთქვათ, პრობლემური. მეორეს მხრივ მაინც მიჩნდება კითხვა ეგრეთ წოდებულ საცობებთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება შეიქმნას შემოწმების
გაფორმებისას, იმიტომ რომ რომელ თვეშიც იქნება ავტომობილი რეგისტრირებული, იმ თვეში უნდა მოხდეს მისი ტექნოლოგიების განახლება და იმ თვეში უნდა მოხდეს შესაბამისად ზოგადად პირველ ეტაპზე გავლა. აი ამის გაკონტროლებას, აი ამ პროცესის გავლას, რამდენად შესაძლებელს მიიჩნევთ, რომ იქნება ეფექტიანი, ან როგორ შეიძლება რომ ზღორლებმა მოახერხონ, ან შეიძლება თუ არა ვიხილოთ საჩუქრები იმასთან დაკავშირებით, რომ მათ უბრალოდ ჩაეწერნენ, მაგრამ ვერ მოასწრეს და ვერ მოახერხეს. დიახ, სწორედ ამიტომ არის აბსოლუტურად ძალიან ლოგიკური შეკითხვა, თუმცა ჩვენ ამ შეკითხვის დასმისას ვიღებთ იმ პასუხს, რომ ეს არის შესწავლილი. თქო ბაზარი, როდის რომელი ავტომობილია რეგისტრირებული, ასევე კერძო სექტორის უნდა იყოს გადანაწილებული საქართველოს მასშტაბით, რომ ყველა რეგიონში იყოს ხელმისაწვდომობა და არ უწევდეთ მაინც და მაინც ქალაქში ჩასვლა, ეს კომფორტი უნდა ნაკადების მართვის რაღაცა გეგმა უკვე არსებობს. დიახ, ნაკადების მართვა, დიახ, ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში და სწორედ ამიტომ ეს თვეები გაიწერა იმისთვის, რომ თქვათ რიგი არ დადგეს, ასევე ცხელი ხაზი იქმნება, სადაც შეიძლებათ უკვე თქვათ იგივე დარეგისტრირება, იგივე და მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი თავად იყოს გამჭვირვალე. მე არ მინდა ხეს ყველაფერი იდეალურად წარმოვიდგინო, მაგრამ პრობლემა გამოჩნდა. ბევრჯერ მოგვიწევს კიდე ამ როდესაც დაიწყება უკვე ეს და ძალაში შევა, შიდა საკითხებზე ბევრჯერ მოგვიწევს კიდე ამის გავლა და საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში ძალიან გვინდა რომ კარგად წავიდეს საკითხი, მაგრამ ასევე ვხედავთ ჩვენ რომ სამინისტროც თავად პროცესებშიც ბევრ რაღაცას თავადაც აწყდება, ამიტომ მომხმარებელს დარწმუნებული არ გავუშვებ და დილით პრეზენტაციისას ჩვენც აღნიშნეთ, რომ ანგარიშწორება არ მოხდება ხელზე, არ იქნება არც ერთ შემთხვევაში ასეთი ფორმა. დარწმუნებული ვარ ის ტაქსის მძღოლები, მაგალითად, რომელიც სოციალური პრობლემებიდან გამომდინარე ამ საქმიანობით არიან დაკავებულები და შესაძლოა ბანკში ანგარიშს საერთოდ მათ არანაირი თანხა არ ერიცხებათ, არ აქვთ საკრედიტო ბარათები და ასე შემდეგ. ერთის მხრივ ხარჯებს ზოგავენ, ამით საბარათე მომსახურებს და ასე შემდეგ და მეორეს მხრივ თორე არ ჭირდებათ რა ასეთი მომსახურება. აი მათ როგორ უდგება სახელმწიფო, მათ რას ეუბნება და რაღაც დამატებითი ბარიერები ხო არ უჩნდებათ იმისათვის, რომ საკუთარი ავტომობილი რო შეამოწმონ, გარდა იმისა, რომ გადასახდელი ექნებათ კონკრეტული თანხა, ეგ დათვალიერებისათვის კიდევ დამატებით უნდა მოემზადონ ბანკებთან ურთიერთობით და ასე შემდეგ. აი ეს გასაგებია კორუფციის თქვათ აღმოსავლთან შესაძლო გაჩენისათვის იყო რაღაც კრიტერიუმები ჩამოთვლილი და შემოღებული ეს წესები, მაგრამ აი ასე დეტალებზე თუ იყო მსჯელობა და თუ არის ამ მიმართულებით რაიმე თქვათ ალტერნატიული გზები გამონახული. აქ ტერმინალებში შეიძლება გადახდა მარტო ბანკში მისვლით და ანგარიში არ არის აუცილებელი, ხო? თქვა ანგარიში გქონდეს, კონკრეტულ თანხა უნდა შეიტანო კონკრეტულ უწყების ანგარიშზე და თქვა არ არის აუცილებელი, მაინც და მაინც შენი ანგარიშიდან გადარიცხო. არა ვერ ვხედავ იმის აუცილებლობას, რომ თავად იყოს რაღაც საბანკო ანგარიშს აწარმოებდეს ეს ადამიანი. არ მგონია რომ გადახდის სისტემა დღეს როგორც ვიხდით გადასახადებს სხვადასხვა კომუნალურს და ასე შემდეგ, აი ესეთი ზუსტად ამ პრინციპით მოუწევთ მათ ამის გადახდა, უბრალოდ ნამდვილად ეს კორუფციის გამორიცხვის მხრივ არის და ასევე თავად მძღოლი არ იქნება იმ პროცესების მონაწილე, ანუ თავად იმ ასე რომ ვთქვათ ახლოს ვერ იქნება, მას მხოლოდ ეკრანიდან შეიძლება დააკვირდეს როგორ მიმდინარეობს ტექინსპექტირების პროცესი თავისი ავტომობილის. დიახ, ეს ვფიქრობ ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ადამიანური ფაქტორია, მას არ შეუძლია არც ერთი სიტყვა უთხრას და ზემოქმედება მოახდინოს, ასე რომ ვთქვათ, თავად ოპერატორზე. იქ ყველაფერი გაკონტროლებული იქნება, როგორც ჩვენ გვეუბნებიან, მე ვყვები ამ ამბავს, გაკონტროლებული იქნება კამერების მეშვეობით და უბრალოდ გამორიცხული იქნება ეს აღებმიცემობა. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს ძალიან გამჭვირვალე და ესეთი სწორი პროცესი უნდა იყოს. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ვყვებით ამ ამბავს და გვინდა რომ ასე იყოს, პროცესებში უკვე ჩვენ უნდა ვიყოთ ჩართულები და ეს მონიტორინგი უნდა განვახორციელოთ, რომ რაიმე არ გაგვეპაროს და ისევ როდესაც დავინახავთ ჩვენ რაღაც ბოლავს ეს ავტომობილი, დარწმუნებული ვიყოთ, რომ მან ნამდვილად გაიარა და ეს პროცესი არ არის ისეთი, როგორიც დღეს გვაქვს სამწუხაროდ. თქვენ იმიტომ გისვამთ ავკითხოთ, რომ თქვენ იყავით უშუალოდ მონაწილე, თქვენ უფრო მეტი კითხვა გაგეჩნდებოდა დარწმუნებული, რა არის ის საკითხი, რომელიც შესაძლოა ამ საუბარში გამოგჩა და რომელიც საინტერესო იქნება როგორც მომხმარებლებისათვის, ასევე გარემოს დაბინძურების შემცირების ნაწილში და ასე შემდეგ. რა არის ის თემები კიდევ რაც შეიძლება ამ რეფორმას უკავშირდებოდეს და იყოს საინტერესო და მნიშვნელოვანი? დიახ, მე ძალიან მაწუხებს გამონაბოლქვი და ჰაერის ხარისხი. დღეს, როდესაც ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ გარემოს დაცვის სააგენტოს ვებგვერდზე შევდივართ და ხედავთ რა კატეგორიის
რომლის დამაბინძურებლები არის ყოველდღიურად ჩვენს ჰაერში, ძირითადად არის აზოტის ოქსიდები და არის ეს მყარი ნაწილაკები, რომლებიც პრაქტიკულად ხელს გვიშლიან, რომ გქონდეს სუფთა ჰაერი. CO არ არის მთავარი და წამყვანი დამაბინძურებელი. ამიტომ მე არ ვიცი, ჯერ დამკვირვებლის თვალით ვუყურებ ამ პროცესებს, როდესაც ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ტექინსპექტირება შემოვა და ჰაერის ხარისხი გაუმჯობესდება, წინასწარ ვერ ვიტყვით ამას, ეს რამდენად მოხდება და ამას იმიტომ საუბრობთ, რომ შემდეგი ეტაპი უკვე ნამდვილად იყოს მიმანიშნებელი იმისა, რომ ის აზოტის ოქსიდები, რომლებიც ის კომპონენტების ემისიები, რაც ჩვენ გვიქმნის დღეს საფრთხეს, იგივე ჯანმრთელობის კუთხით არის თუ ჰაერის ხარისხის კუთხით, აი ამ კომპონენტებზე იყოს მიმართული ინტერვენციები და ეს არ არის მაინც და ვიცით რა, უნდა ვნახოთ, შიდაწვის სისტემა უნდა იყოს გამართული, არ ამბობენ რომ არ არის აუცილებელი იყოს კატალიზატორი, პროფესიონალები ამ საკითხის. ამ შემთხვევაში, ვთქვათ, შეიძლება ემისიები შემცირდეს. ამიტომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი და საზოგადოებრივი საკითხია, ჩვენ ყველა უნდა ვიყოთ იმის სადარაჯოზე, რამდენად შემცირდება ტექინსპექტირების შემდეგ, იგივე ის აზოტის ოქსიდების ემისიები, რამდენად გაუმჯობესდება ამ მიმართულებით ჰაერის ხარისხი და ჩვენ არ გვინდა რომ ეს ტექინსპექტირება იყოს მხოლოდ ფორმალური ნაწილი და ის ეტაპები, რომლებიც უკვე ნელ-ნელა შემოვა, რაღაც გაუმჯობესებას ხედავდეს. მადლობა სტუმრობისათვის. დაარწმუნებულო რა ამ ნაწილსაც შევაფასებთ, თუმცა იქამდე ბევრჯერ ვისაუბრებთ იმ პროცესზე, რომელიც ტექინსპექტირების გავლისას გაჩნდება პრობლემატურ თუ დადებით მხარეებზე. მადლობა სტუმრობისათვის. ეკალ ალიაშვილს, საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარეს მასპინძლობდით საქმიან დილაში. და კიდევ ერთი თემა. პირველად საქართველოში უქლიკეთის საქმიანი ქალის 2017 წლის გამარჯვებულების დაჯილდოება შედგა გუშინ გვიან საღამოს. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდოს მოსაპოვებლად 4 ნომინანტი იყო შერჩეული, საიდანაც ჟიურის გადაწყვეტილებით გამარჯვებულად კომპანია დიოს დამფუძნებელი ირმა დაუშვილი დასახელდა. ღონისძიების დეტალები კი თათია ჩაფიჩაძის და გურამ ხუნდაძის სიუჟეტში ვნახოთ. საქართველოში პირველად ვინკლიკოს საქმიანი ქალის 2017 წლის დაჯილდოება გაიმართა. ჟიურის გადაწყვეტილებით მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდოს მფლობელი კომპანია დიოს დამფუძნებელი ირმა დაუშვილი გახდა. კომპანიისგან მას ინდივიდუალური გრავირებით სამახსოვრო თასი გადაეცა. გამარჯვებული მთელი წლის განმავლობაში შეითავსებს ელჩის როლს და ასევე ირმა დაუშვილის სახელი ვინკლიკოს ვენახში ერთ ვას დაერქმება. თითოეული დაჯილდოება, სადაც კი მივიღია მონაწილეობა, ყოველთვის ძალიან ემოციური იყო. ყოველთვის არ ყოფილვარ გამარჯვებული, მაგრამ დღეს ეს ბედნიერება, ნამდვილად ბედნიერება, იმიტომ რომ რაც გვიკეთებია ჩვენ ფაქტურად ბიზნესში ვარ 24 წელიწადია, თუმცა დიოკი 21 წლის არის. ძალიან რთული, მაგრამ საინტერესო გზა გავლედა. როდესაც ამას ვიღაც ხედავს, აფასებს, თან სამართლიანად უცხოური კომპანია, ასეთი ქალბატონის სახელობის პრიზი, რომელიც როცა გავეცანი ამ ისტორიას, იმდენად საინტერესო იყო ამ ქალბატონის შემართება, რომ კიდევ უფრო დიდ ძალას გაძლევს. საქმიანი ქალებისთვის ტრადიციულ ჯილდოს შამპანიური სახლი ვინკლიკო ყოველწლიურად მსოფლიოს 27 ქვეყანაში ინოვაციური აზროვნების, თამამი იდეებისა და სტერეოტიპების ნგრევისთვის გასცემს. მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ეს ჯილდო საქმიანი ქალებისთვის ერთგვარ ოსკარად იქცა, რადგანაც ის შემდგომი წინსვლისთვის ახალ შესაძლებლობებს ნიშნავს. ქალებისთვის ბიზნესის კეთება დიდ სირთულეებთან არის დაკავშირებული. ეს ეხება არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიოს მრავალ ქვეყანას. ეს ბიზნეს დაჯილდოება ინსპირირებულია მადამ კლიკოს მიერ, რომელიც 27 წლის ასაკში დაქვრივდა. მას მემკვიდრეობით მცირე ბიზნესი ერგო, რომელიც მენეჯერული გადაწყვეტილებით წამყვან ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანიად აქცია. ეს კარგი მაგალითია მეწარმე ქალებისთვის, რათა შეცვალონ თამაშის წესები და თამამი გადაწყვეტილებებით მიაღწიონ წარმატებას. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდოს მოსაპოვებლად, რომელიც საქართველოში წელს პირველად გაიცა, ეროვნულმა ჟიურიმ თითქმის ერთწლიანი მუშაობის შემდეგ 4 ნომინანტი შეარჩია, რომელთა შორის კომპანია დიოსთან ერთად საერთაშორისო კორპორაცია IC არის თანადამფუძნებელი და დირექტორი ნანი ანდიაშვილი, BTL ტურიზმის კომპანიის დირექტორი მაია ბიბილური, ასევე ჩაის მაღაზიების ქსელის თიმანიასა და რესტორნების ქსელის დაუნთაუნის თანადამფუძნებელი მარიკა ბიბილეიშვილი იყვნენ. ყველას რატომღაც გონია, რომ თუ არ ყავს ვინმე ახლობელი,
მშობელი თუ არ ყავს ვინმე პატრონი, მშობელი ან რაღაცა ვერ მიახდა წარმატებას. მე მინდა ვიყო ყველასთვის თუ დაიჯერებენ ჩემ ისტორიას, რომ მე ვარ ამის მაგალითი. არ მყავს არავინ პატრონი და არც არასოდეს არ მყოლი და ჩემი შრომით მივაღწიე ამას და მხოლოდ მინდოდა უკვე გამეგრძელებინა ამ კონკურსში მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს დამემტკიცებინა, რომ შენ შეგიძლია არც ილაპარაკო და ისაუბროს შენმა საქმეებმა და გაკეთებულმა და პერსონალიზაციას თავის არ მოახდინო და აი აქამდე მოხვიდე. Pirveli ლუქს კლასის შამპანიურის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი, ძვირადღირებული და ხარისხიანი ბრენდია. პროდუქცია მსოფლიოს 150 ქვეყანაში იყიდება. საქართველოში მისი ექსკლუზიური დისტრიბუტორი კომპანია GD ალკოა. ინტერაქტიული მეთოდები და შემოქმედებითი მიდგომები. სწავლის პროცესში ასეთია ნატა ბუაჩიძის სტუდიის მიდგომა მოსწავლეებთან, რომლებიც ნებისმიერი ასაკის შეიძლება იყვნენ. სამი მოსწავლით დაწყებული საქმე დღეს 300-ზე მეტ დაინტერესებულ ადამიანს აერთიანებს და რამდენად ეფექტიანად ათვისებადია ახალი ცოდნა თამაშითა და გართობით და როგორია სწავლების ინოვაციური მეთოდები. ნატა ბუაჩიძის სტუდია ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. ბედნიერება გადამდებიაო ამბობენ და ამ ბედნიერებას 300-ზე მეტი ბავშვი იზიარებს სტუდიაში, რომელიც მხატვარმა ნატა ბუაჩიძემ დააფუძნა და დღეს მოსაწყენი სწავლების ალტერნატივად მიიჩნევა. შემოქმედებითი მიდგომებითა და ტრადიციულისაგან განსხვავებული მეთოდებით 20-მდე მასწავლებელი 4-დან 17 წლამდე ბავშვებს, მათ მშობლებსა და სტუდენტებს განსხვავებულ და მხიარულ გარემოში სწავლის პროცესს უმარტივებენ. სტუდიაში მიიჩნევენ, რომ ასე სწავლება ბევრად უფრო საინტერესო, სასიამოვნო და მარტივია. წარმატების ინდიკატორი კი აკადემიური მოსწრება, ნდობა და ბევრი ღიმილიანი სახეა. სტუდიის იდეა გაჩნდა ჩემს ბავშვობაში, როცა სწავლა იყო ძალიან მოსაწყენი. და რეალურად ეს სტუდია არსებობს მოსაწყენი განათლების ალტერნატივად. 18 წლის წინ შევკრიბეთ მეგობრის ბავშვები და ვცადეთ გაგვეკეთებინა სინთეზი სწავლის და შემოქმედებითი მიდგომის მხიარულად სწავლის. რამაც გაამართლა. ჩვენთვის მთავარი არის, რომ გამოვავლინოთ ბავშვის შინაგანი პოტენციალი და გავუკეთოთ мотиваცია, იმიტომ რომ მოტივირებულ ბავშვს ასწავლი ყველაფერს. აქ სიჩუმე არც ერთ გაკვეთილზე არ არის აუცილებელი, არც მერხზე ჯდომას მოითხოვენ. მთავარი ინტერაქტიული მეთოდებითა და თამაშებით ცოდნის ათვისება და თავისუფლების შეგრძნებაა. აქ არ ეშინიათ შეცდომის დაშვების არ აგვიანებენ და არ ეცდენენ, იმიტომ რომ მხიარულებაში მოსვლა ყველას უხარია. ხელოვნება უცხო ენებზე, მითოლოგია, ფოტოგრაფია, მხიარული მათემატიკა და ჰიპ-ჰოპი. ეს არის იმ საგანთა მცირე ჩამონათვალი, რაც ნატა სტუდიაში ტარდება, თუმცა მრავალფეროვანი ჩამონათვალი ყოველწლიურად კიდევ უფრო ფართო ხდება. ნატა სტუდიაში მე ყოველდღე მოვდივარ და შემიძლია ვთქვა, რომ ის რაც სხვებისთვის ოცნებაა, ჩემთვის ეს რეალობა. ანუ მე ყოველდღე მოვდივარ ჩემ ბავშვობაში. ეს არის შეხვედრა პირველ რიგში საკუთარ ბავშვობასთან, გაიგივება იმ მდგომარეობის და შემდეგ უკვე აი ამ ბავშვებთან ერთად ყოფნა. და რა თქმა უნდა, ფონად მიყვება ის გამოცდილება, რომელიც ამ წლების განმავლობაში დამგროვებია, მაგრამ ეს ყველაფერი ბავშვობასთან კონტექსტში განიხილება ყოველ გაკვეთილზე. ამბობენ თამაშითა და გართობით ნასწავლი უფრო ეფექტიანი და საფუძვლიანი გამოდის. სტუდიის მიზანიც სწორედ ეს არის, გახდეს სწავლა ბედნიერება და ნასწავლი იყოს მაქსიმალურად ხარისხიანი. ნატა ბუაჩიძის სტუდიაზე კი შეგვიძლია დანამდვილებით ვთქვათ, რომ დასახული მიზანი მიღწეულია. შეგსტუმრობს თავად ნატა ბუაჩიძე, რომელსაც ვესაუბრებით მის სტუდიაზე, სტუდიის შესახებ. გასაგებია, რომ ბავშვობაში დაგებადეთ აზრი, მაგრამ პირველი ნაბიჯები როდის გადადგით, რომ ეს ბავშვობაში დაბადებული აზრი და გეგმა რეალობად გექცეთ? პირველი ნაბიჯები გადაიდგა 18 წლის წინ, ყველაფერი დაიწყო შემთხვევით და თამაშით. ჩვენ ასე ვთქვათ, დავიწყეთ ერთი დიდი ექსპერიმენტი, რომელიც დღემდე გრძელდება. უბრალოდ დაგვიგროვდა გამოცდილება ამას უკვე
პროფესიონალურად ვაკეთებ, მაგრამ მართლა დავიწყეთ ჩვენი ბავშვობაში დაბრუნებით. პირველ რიგში მასწავლებელი უნდა იყოს დიდი ბავშვი იმისთვის, რომ საინტერესოდ შეძლოს თავისთავად საინტერესოდ ასწავლოს ბავშვებს. ამიტომ ეს დაიწყო მეგობრის შვილებით, ახლობლების შვილებით და არც გაგვჩენია პრობლემები, იმიტომ რომ ზუსტად იცოდნენ, რომ ცოტა გიჟები ვართ. ამიტომ სხვანაირად ვაკეთებთ ამ ყველაფერს. და ამ გამოცდილების დაგროვების შემდეგ, აი იმ ფორმით, რა ფორმითაც დღეს სტუდია ფუნქციონირებს, 8 წელია ვარსებობთ. აი ეს ფორმა მინდა აღიწეროთ, ანუ ბავშვის გრაფიკში როგორ ზის სტუდია, როდის მოდის რამდენ ხანს ატარებს იქ, გაკვეთილები არჩევითია თუ სავალდებულოა ყველაზე დასწრება და ასე შემდეგ. კი ბატონო, ვიტყვი რომ ეს არის ხელოვნების და უცხოენების სტუდია, უცხოენების იმდენად, რამდენადაც ხელოვნების და უცხოენები გვაქვს სინთეზში, არის კომბინირებული გაკვეთილები, გვაქვს უცხოენოვანი ბავშვებიც, ქართველების გარდა და ყველა მასწავლებელი არის უცხოენოვანი, ის რაც ენასთან კავშირში. ბავშვების ასაკი მერყეობს 4-დან 17 წლამდე და ასევე ყავს სტუდენტების დასრულები, მაგრამ შესაბამისად ყველა მოდის იმ დროს, რა დროსაც მას აქვს თავისუფალი დრო, იმიტომ რომ პატარები, ვინც ბაღში არ დადიან, ის ცალკე ჯგუფია დილას, ვინც საჯარო სკოლაშია, ის უფრო ადრე მოდის, ვინც კერძო სკოლაშია, ის 4 საათის შემდეგ მოდის. უფროსები ორ კატეგორიად იყოფა, ვინც არ მუშაობს ან შესვენებაზე მორბის გაკვეთილებზე და საღამოს უკვე სამსახურის მერე. ამიტომ ეს დრო არის რამდენად უფროსებს გულისხმობთ? დასრულ ადამიანებს. ანუ ბავშვებთან ერთად 4 წლის ბავშვებთან ქვედაზღვარი 4 წელით ერთად ზედაზღვარი არ აქვს. პრინციპში არც ქვედაზღვარი გაქვს 4 წლის. მართლა ერთად ზიან სტუდიაში. არა, ერთად არ სხედან, ყველა თავის ასაკობრივ ჯგუფთან დაყოფილია ესე კლასების მაგარი. დიახ, დაყოფილი არის. და ნუჩით რა, აი ვორქშოპებს როდესაც ვაკეთებთ, მაშინ მშობლები და ბავშვები არიან ერთად და ესეც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს უკვე ერთი აქტივობა, ერთი საერთო გამოცდილება, ემოციური კავშირიც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. თვითონ მეთოდიკაში, სწავლების მეთოდიკაში რამდენიმე სერიოზული დისციპლინა იყო სიუჟეტში, მაგალითად მათემატიკა. ესე ტრადიციული დისციპლინები, როგორ ახერხებთ ამის ისე გახალისებას, რომ აი თქვენ კონტექსტში, რასაც ქმნით, ჩაეწეროს? კი ბატონო, ჩვენ ყველაფერი დავიწყეთ ხატვით, რადგან მე თვითონ ხატვარი ვარ და ეს ლოგიკური იყო. მე ამ ხატვას მიება ხელოვნების ბევრი სხვადასხვა საგანი და შემდეგ იმდენად საინტერესო აღმოჩნდა შედეგი, რომ ჩვენ ვიფიქრეთ რა უფრო აკადემიური დისციპლინები ვასწავლოთ იგივე მეთოდით, რამაც ასევე გაამართლა. და ნუ დღესდღეობით იცით რა ეს მათემატიკა არ ვიცი, ჩემთვის ტანჯვა იყო პირადად სკოლაში და ნუ დღესდღეობით ესეც აღსანიშნავია, რომ ხიარული მათემატიკის მასწავლებელი არის ჩვენი სტუდიის კურსდამთავრებული. ამ 18 წლის განმავლობაში მოასწრო, ესე იგი. და უშუალოდ ვთქვათ, ასაკობრივ, ანუ სამსახურიდან დადიან ადამიანები, ანუ გასაგებია სტუდიაში რატომ მოდის ბავშვი, მშობელს უნდა დატოვოს ადგილზე, სადაც გაერთობა, ანუ გართობის და შემეცნების ნაწილიც იქნება და ნუ ეს სასარგებლოა. უფროსების შემთხვევაში რა ხდება? ანუ სამსახურის შემდეგ მოდიან რისთვის? ალბათ ცნობის მოყვარეობა, ის რომ უფროსებს დარჩათ ბავშვის ცნობის მოყვარეობა ალბათ ყველაზე ფასეულია. ანუ პედაგოგიურ საქმიანობაში არიან ჩართულები თუ არა ჩვეულებრივ? არ არის აუცილებელი, აბსოლუტურად ჭრელი მოსწავლეები არიან ამ მხრივ, ჯგუფის მხრივ, იმიტომ რომ ესე პროფესიონალი შეიძლება არც იყოს, ზოგი ექიმია, ზოგი იურისტი, ზოგი ეკონომისტი და ასე შემდეგ. სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა ეროვნების და თუ ჩვენ დიდების დაინტერესებაც მოვახერხეთ, როცა დიდებს ბევრი საქმე აქვს, ცნობის მოყვარეობა იმდენად აღარ აქვს,
ესე იგი ეთყობა რაღაც გამოგვირი. თუ არის ეს შედეგები გაზომვად, იმიტომ მე ყოველთვის მაინტერესებს ინოვაციური მეთოდები განათლების, ახლა თქვენ რასაც აკეთებთ ძალიან გავს ფინურ მოდელს, სადაც ბავშვი არ ტვირთავენ და თამაშით ათვისება და ნიშნებით არ სტრესავენ და ასე შემდეგ. და ეს წარმატებულია. ანუ თქვენთან უკვე საკმაო გამოცდილებაა საიმისოთ, რომ გავზომოთ თქვენი მეთოდიკის გავლენა ბავშვზე, როცა მე ის შემდეგ კლასში ხდება და ამ კლასში როგორი მოსწრება აქვს. ანუ ამ გაზომვათ შედეგებზე მინდა 2-3 სიტყვა გითხრათ თუ კი ბატონო. იცით რა არ მინდა ისე გაიგოთ რომ ჩვენ ვერთობით და ეს ზუსტად მაგიტო გისვავთ ამ დროს. რო იცით ისე კარგად ვერთობით ისე მხიარულობთ ხო რისთვის მხიარულობთ ანუ ამ გართობას და ამ მხიარულებას აქვს თავის მიზანი თავის მიზეზი ეს არის ბავშვი უნდა დავაინტერესოთ თუ ბავშვი დავაინტერესეთ გამოვავლენთ სრულად მის შინაგან პოტენციალს ამიტომ რეალურად ჩვენ როგორც ასეთი არ გვაქვს შეფასებები ანუ ჩვენ არ ვწერთ ნიშნებს ფინური მოდელი არის იდეალური მოდელი და ну ძალიან ბევრი რამე მე მგონი ჩვენ განათლების სისტემამ უნდა ისწავლოს ფინური მოდელისგან და როგორც ასეთი ისე ნიშნები არა გვაქვს, მაგრამ გვაქვს იცით როგორ აი მაგალითად ყველა გაკვეთილის მერე, ხო? აი ხო ყველას გონია რომ აქ როგორ ვერთობით, როგორ ხო მხიარულობთ, მაგრამ ყველა გაკვეთილის მერე ყველა ბავშვის შესახებ მასწავლებელი ავსებს როგორ იქცეოდა გაკვეთილზე, როგორი ჩართული იყო, როგორი მონდომებით იყო, ანუ ყოველი გაკვეთილის მერე ხდება ეს. ასევე იმისთვის რომ გამოვლინდეს ის საკითხები რა აინტერესებს რა არა და სწორი მიდგომა უყურებთ. კი ბატონო, სად არის სუსტი წერტილები, რა აქვს პრობლემა, საჭირო არის თუ არა მშობელთან კომუნიკაცია. ასევე ჩვენ ტესტებიც გვაქვს. ანუ ტესტებს წერენ თვეში ერთხელ, მაგრამ ეს ტესტები გააჩნია როგორ კეთდება, ეს უნდა გაკეთდეს სახალისოდ, ხო? ბავშვი არ უნდა იძაბებოდეს ამ ტესტების დროს და არავითარ შემთხვევაში არ უნდა ეშინოდეს შეცდომების დაშვების, იმიტომ რომ შეცდომებს თუ არ დაუშვებს, ვერც ისწავლის, ანუ ეს ბავშვებმა იციან, ამიტომ თავს გრძნობენ ლაღად და არ ილახება მათი ინდივიდუალიზმი. შემდეგ უკვე სემესტრის ბოლოს ჩვენ მშობლებს ვაწვდით შეფასებას ყველა ბავშვზე. რა გაიარა ამ პერიოდში, როგორ გაიარა, იგივე იმ ტესტების შედეგებს ვხვდებით, მაგრამ ეს ბავშვებისთვის არ არის საინტერესო. ბავშვებისთვის თავარია რომ მოვიდნენ და მხიარულად ისწავლონ. ხო ჩვენ პროცენტებსაც კი ვთვლით, როგორ დაიწყო და სად მივიდა. ანუ რა პროგრესი ქონდა და რა პროგრესი ქონდა სხვადასხვა მშობლებისგან იგივე ტიპის რეზონანსი არის, რომ აი დაუშვათ დადის ბავშვი თქვენთან და პარალელურად დადის ჩვეულებრივ სკოლაში და იქ აკადემიური მოსწრების თვალსაზრისით გაუმჯობესებებზე ქონდათ ალბათ რეზონანსი და აი ამაზეც ანუ ტრადიციულ სკოლაშიც როგორ ეწერება აქედან მიღებული განათლება. ხო, საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ თუ მაღლდება ბავშვის თვით შეფასება, ის ყველგან იქნება წარმატებული, ანუ ყველგან რეალურად იწყებს კარგად სწავლას, იმიტომ რომ უფრო თვით დაჯერებულია. აღარ ეშინია იმდენად. ამიტომ ჩვენ არაერთი მშობელი გვეუბნება, რომ უკეთ დაიწყო სკოლაში სწავლა. ასევე წელს მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავამატეთ სწავლის უნარის განვითარების ჯგუფი, სადაც მუშაობს ფსიქოლოგი. და მოკლედ რომ თქვა, ამ ჯგუფში სწავლობენ როგორ უნდა ისწავლონ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამ მხრივაც გაიზარდა ეფექტურობა, სკოლებში ბევრად უფრო ეფექტურად სწავლობენ. ეს ერთი საკითხია, რომ როდესაც
ესეთი მხიარული მიდგომით სწავლობ, შემდეგ სკოლაში შეიძლება ცოტა მოგწონდეს. ეგ მეორე მხარე არის უკვე. ამ თვალსაზრისით ალბათ თქვენ არ უნდა გააკეთოთ კომპრომისი, პირიქით სკოლებმა უნდა გააკეთონ კომპრომისი, რომ ცოტა ესეთი ჰუმანურ ნაკლებად საბჭოთან მოდელამდე მიიღოთ. უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენ სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, მეც ძალიან დავინტერესდი თქვენი სტუდიით და შემოგირბენთ სხვა ზრდასრულებთან ერთად. ბატონო, დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. მადლობა და იმედია მალე გიხილავთ. მადლობა შოთა საინტერესო რუბრიკისათვის და ნამდვილად საინტერესო სტუმართან, ასეთ საინტერესო საუბრისათვის ნატა ბუაჩიძეს, ნატა ბუაჩიძის სტუდიის დამფუძნებელს მასპინძლობდით საქმიან დილაში. ამ უქმეებზე მე მგონი გეკნებათ რომ ფიქრისათვის და ბევრ საინტერესო გადაწყვეტილებას მიიღებთ, შესაძლოა თქვენ შვილებთან დაკავშირებით, ან სულად თავად მოისურვოთ რომ უფრო მეტი ინფორმაცია და განათლება მიიღოთ ისეთი მეთოდით, რომელსაც ეს სტუდია გვთავაზობს. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ, თუმცა არ გემშვიდობებათ ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი, წინგელოდებათ ქალების ნარატივი გვანცალაღიძესთან ერთად. ფოტოშორის დღეს პარასკევი და King David-დან იქნება ტრადიციულად ჩართვა და რა თქმა უნდა ანალიტიკას ეთერი, რომელსაც ელენე კვანჯელაშვილი ზუსტად 3-ზე შემოგთავაზებთ. მოკლედ ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.